მოგესალმებით, მე ვარ მათე გაბიცინაშვილი და როგორც ხვდებით, ჩვენ ვიწყებთ პოლიტეკონომიის კურსს და პირველ რამდენიმე ლექციას წარმოგიდგენთ. მე მინდა პირველ რიგში მადლობა გადაუხადო ამ კურსის აკადემიურ ჯგუფს, რომელმაც მოამზადა ეს ჯგუფი იაერაძეს, სალომე თოფურიას, ასევე ამ პროექტის და ამ კურსის ორგანიზატორებს, რომელმაც ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი წამოწყება დაისახეს მიზნად. ასევე ამ კურსის მხარდაჭერებს ებერტის ფონდს. პირველი ლექცია, როგორც იცით, უნდა ყოფილიყო პოლიტეკონომიის ასე ვთქვათ, მნიშვნელობის შესახებ, თუმცა გარკვეული კორექტირება შევიდა ამაში და ჩვენ გვექნება პირველი ლექცია მერკანტილიზმის, კოლონიალიზმის და ადამ სმიტის იდეების შესახებ. პირველ რიგში სანამ უშუალოდ გადავალ ამ ლექციაზე, მინდა რამოდენიმე მცირე დრო დავხარჯო შესავალში და ხაზი გავუსვა თუ რა არის პოლიტეკონომია, რა სფეროს შეისწავლის პოლიტეკონომია და რატომ არის მნიშვნელოვანი ის რომ ჩვენ გარკვეული დრო უნდა დავხარჯოთ გარკვეული პოლიტეკონომიური ისტორიული მომენტებისა თუ იდეების შესწავლაში. პირველ რიგში ამ კურსის დაწყება ერთიულად მნიშვნელოვანი ხდება იმ გარემოებიდან გამომდინარე, რა გარემოებაში არა მხოლოდ ჩვენ ახლა ვიმყოფებით, არამედ მთელი მსოფლიო გულისხმობ კრიზისს, კარს მომდგარ ეკონომიკურ კრიზისს, რომელიც დამატებით მნიშვნელობას ძენს გარკვეული პერსპექტივებიდან, გარკვეული იდეებიდან სამყაროს დანახვას, არსებული სოციალური, პოლიტიკური, ეკონომიკური პროცესების დანახვას, რომელმაც გარკვეული წარმოდგენა უნდა მოგვცეს ჩვენი მომავლის შესახებ. რამდენადაც საშიშ ვითარებაში ვცხოვრობთ ჩვენ დღეს და გვიწევს რამდენადაც საშიშ ვითარებაში გვიწევს ცხოვრება, მე ვფიქრობ, რომ იმდენად საინტერესოა ისტორიის ეს მომენტი. შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ ვცხოვრობთ კრიზისის ეპოქაში. ჯერ კიდევ 2008 წლის სოფლიო გლობალური კრიზისი, რომელმაც ფაქტობრივად მთელი მოვლენათა წყება გამოიწვია, არა მხოლოდ დასავლურ განვითარებულ ეკონომიკებში, ასევე გლობალურ სამხრეთშიც. მას მოჰყვა მაგალითად ძალიან მძიმე ეკონომიკური კრიზისი ევროკავშირში, სადაც მნიშვნელოვან ასე ვთქვათ პროცესებს ჰქონდა საქმე, ასევე პოსტ 2008 წლის ეპოქა ხასიათდება ჩინეთის მძლავრი გლობალური როლის ზრდით. ჩვენ ასევე ვნახეთ არაბული გაზაფხული, ჩვენ ვნახეთ რადიკალური საპროტესტო მოძრაობები არა მხოლოდ ახლო აღმოსავლეთში, არამედ დასავლურ ქვეყნებშიც. ჩვენ ვნახეთ დაიკავე ვოლსტრიტის მოძრაობა, ჩვენ ვნახეთ ბრექსიტი, რადიკალური ნაციონალიზმი ზრდა, ასევე ჩვენ თვალწინ ხედავთ ლიბერალური სოფლიო ეკონომიკური წესების რღვევას. ჩვენ ვნახეთ კაპიტალიზმის მთავარი საყრდენის გარკვეული საფუძვლის შერყევა, გულისხმობ თავისუფალ ვაჭრობას, ჩვენ ვნახეთ სავაჭრომები ჩინეთსა და ამერიკას შორის, ასევე დიდ ეკონომიკებს შორის და ასე შემდეგ. ერთი სიტყვით რომ აღუწეროთ ჩვენი ეპოქა, ერთ სიტყვაში ეს რომ მოვაქციოთ, ეს არის კრიზისის ეპოქა. რამდენადაც ეს კრიზისის ეპოქა ჩემი აზრით არის საშიში, იმდენად არის საინტერესო. ისტორიის ეს განსაკუთრებული მომენტი კიდევ უფრო ამძაფრებს ერთგვარ ადამიანების ინტელექტუალ მოთხოვნილებას ახსნან ეს პროცესები როგორც გლობალური მასშტაბით, ასევე ლოკალური მასშტაბით. გამოიკვლიონ როგორც გლობალური კონტექსტი, ასევე გამოიკვლიონ ლოკალური კონტექსტიც. თუ ჩვენ გვინდა გავიგოთ აწყო ერთი სიტყვით, უნდა ვიცოდეთ, უნდა გამოვარკვიოთ, როგორ მოვედით აქამდე. ამისთვის საჭიროა გავიგოთ პროცესების მთელი წყება, რომელიც სხვადასხვა ისტორიის სხვადასხვა მომენტში ბადებდა სხვადასხვა პერსპექტივებს და ეს პერსპექტივები სხვადასხვა ინტელექტუალური, ანალიტიკური ჩარჩო საფუძველს იძლეოდა ადამიანებისთვის გარკვეული წარმოდგენა შეექმნათ ამ რეალობის შესახებ. ერთი სიტყვით ამ კურსის მიზანია გარკვეული წარმოდგენა შეგვიქმნას კაპიტალიზმის განვითარების შესახებ, კაპიტალიზმის ისტორიული ევოლუციის შესახებ, რამე თუ წესრიგი, რომელშიც მთელი ეს პოლიტიკური, ეკონომიკური და სოციალური პროცესები იბადება და იხარშება და ადგილი აქვს. ეს არის კაპიტალისტური წესრიგი, შესაბამისად მნიშვნელოვანია ვიცოდეთ მისი ჩასახვის პროცესი, მისი განვითარების პროცესი და ის კრიზისების მიზეზები, რომელიც კაპიტალიზმის როგორც სოციალურ და ეკონომიკურ სისტემას მუდმივად ანძდევს. ყოველთვის, როდესაც კრიზისი დგება, როდესაც გლობალური სისტემა სოციალური წესრიგი, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით, არის კრიზისში, მუდმივად ეს იწვევდა სხვადასხვა ადამიანებში, სხვადასხვა ინტელექტუალებში გარკვეული სტიმულების გაჩენას,
ეპოვნათ ამ კრიზისების ამხსნელი მიზეზები. მაგალითად, მსგავსი ვითარება იყო მეორე მსოფლიო ომის შემდგომ. ორი მსოფლიო ომის ტრაგედიების შედეგად დასუსტებული და კრიზისში მყოფი სისტემა დასავლელ ეკონომისტებს გაუჩინა ერთგვარი, ასე ვთქვათ, წარმოდგენა, ეჭვი, რომ ეს შეიძლება ყოფილიყო ისეთივე საბოლოო ფაზა არსებული კაპიტალისტური სისტემის, როგორი კრიზისებით დამდგარა ძველად არსებულ სოციალურ და ეკონომიკურ სისტემებს შორის. შესაბამისად, თუ ეს არის ბოლო ფაზა, მაშინ მნიშვნელოვანი არის მისი კვლევაო, ხო? შესაბამისად, ამ დროს გამოიცა ისეთი მნიშვნელოვანი ინტელექტუალის და ეკონომისტის, როგორც ეს მაურის დობის მნიშვნელოვანი წიგნი, სახელწოდებით Studies in the Development of Capitalism. ანუ კაპიტალისტური განვითარების გამოკვლევა, ასე ვთქვათ. სადაც ის დაინტერესებულია იკვლიოს ტრანზიციის პროცესი, როგორ ხდება ერთი წარმოების წესიდან მეორე წარმოების წესში გადასვლა, ხო? მაგალითად, როგორ მოხდა ფეოდალიზმიდან ახალი ტიპის წარმოების წესში, როგორც არის კაპიტალისტური წარმოების წესი და ახალი ეკონომიკური სისტემა ამ სისტემაში გადასვლა. შესაბამისად, მაურის დობის მიერ დაწყებული, ინსპირირებული ეს თეზა, რომ ჩვენც აეხლა მეორე მსოფლიო ომიდან გამომდინარე ეს არის საბოლოო სისტემა, საბოლოო კრიზისშია, ამან გარკვეული დებატები გამოიწვია მე-20 საუკუნის 50-იან წლების დასავლეთში. შემდგომ ამას მოყვა 60-იან წლებში ერთგვარი პოლიტიკური კონფლიქტების დაწყება დასავლეთში, მასობრივი საპროტესტო მოძრაობები და ასე შემდეგ, რომელიცაც უკვე 70-იანებში დაერთო ახალი კრიზისი. 50-იან წლებში ეს დებატები გარკვეულწილად შეწყდა, რადგანაც მოხდა მეორე მსოფლიო ომის შემდგომ, როგორ კეინსიანური კაპიტალისტური რეფორმებით მოხდა კაპიტალისტური გლობალური სისტემის დასავლური ეკონომიკების პირველ რიგში სტაბილიზაცია. თუმცა ეს დებატები თავიდან განახლდა 60-იანებში ამ პოლიტიკური დაძაბულობების შედეგად და უკვე 70-იან წლებში ამას დაემატა ახალი კრიზისი, რომელიც ცნობილია სტაგფლაციის სახელით, სადაც უკვე ეს კეინსიანური კაპიტალისტური ეკონომიკები შევიდნენ კრიზისში. და ეს დებატები ამ სისტემის საბოლოო კრიზისის შესახებ თავიდან განახლდა და სწორედ ამ პროცესის შედეგია, ამ აკადემიური დებატების შედეგია, როდესაც სცენაზე გამოვიდნენ ისეთი ავტორები, როგორებიც გახლავთ, მაგალითად როდნი ჰილტონი, პოლ სვიზი, რომელსაც პოლ რაბანთან ერთად ეკუთვნის ძალიან მნიშვნელოვანი ტექსტი Monopoly Capital, მონოპოლისტური კაპიტალი, სადაც ახსნილია 70-იანი წლების კრიზისის ძირითადი მიზეზები. ასევე ყველასთვის ცნობილი ერიკ ჰობსბაუმი, რომელიც დაინტერესებული იყო ამ ტრანზიციის კაპიტალიზმის დაბადების და განვითარების ასე ვთქვათ მომენტით. ასევე ყველასთვის ცნობილი იმანუელ ვალენშტაინი, მსოფლიო სისტემების თეორიის ავტორი, ისეთი ეკონომისტი ასევე როგორც პერი ანდერსონი, ჯოვანი არიგი, რომელმაც ერთგვარი ციკლური განვითარების თეორია შემოგთავაზა. ამ ადამიანების ტექსტები ერთგვარი კვლევა იყო იმისა, თუ როგორ დაიბადა სისტემა, როგორ იბადება სისტემა, როგორ იბადება წარმოების წესი, როგორ ვითარდება ის და როგორ დგება მისი კრიზისი. მიუხედავად იმისა, რომ ზოგით მათგანი ერთი ინტელექტუალური სკოლიდან იყვნენ, მათ შორისაც დიდი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ურთიერთ დებატები მიმდინარეობდა, მაგალითად პოლ სვიზი, ჯოვანი არიგი ეკუთვნის იმ მარქსისტულ სკოლას, რომელსაც გარკვეული ციკლური განვითარების წარმოდგენა აქვს კაპიტალიზმზე, ხოლო იმანუელ ვალენშტაინი ამ პროცესს უფრო სხვანაირად უყურებს, ასევე მათ შორის განსხვავებებია თუ რამ გამოიწვია საბოლოო ჯამში კაპიტალიზმის განვითარება ევროპაში, მაგალითად ერთი ჯგუფის მიხედვით ეს გამოიწვია შიდა პროცესებმა, მაგალითად ისეთმა კლასობრივმა დაპირისპირებამ, როგორც იყო, თქვათ, ბურჟუაზიასა და ახალ საშუალო კლასსა და მიწათმფლობელებს შორის, სხვა ავტორების აზრით, ძირითადი მიზეზი ამის გახლდათ უფრო გარე ფაქტორები, როგორიც იყო, მაგალითად ვაჭრობის განვითარება, რომელსაც შემდგომში პარალელურად მოყვა კოლონიალიზმი და ასე შემდეგ. აქ უნდა აღვნიშნოთ შესავალშივე, რომ ამ პერიოდის დებატები ასევე მოიცავდა დისკუსიას იმაზე, უნდა შევხედოთ თუ არა ამ პროცესს, რომელშიც გულისხმობთ კაპიტალიზმის დაბადებას და განვითარებას ევროცენტრისტული პერსპექტივიდან. რა თქმა უნდა, ამას ასე არ უნდა შევხედოთ, რადგანაც ევროცენტრისტული პერსპექტივა გულისხმობს მხოლოდ ევროპის ინტელექტუალური სივრციდან და ევროპული ფანჯრიდან დანახულ რეალობას, რაც ისტორიას ერთგვარად აყალბებს, რადგანაც მნიშვნელოვანი ბევრი ევროცენტრისტი ავტორების წარმოდგენით მიზეზი იმისა, რომ კაპიტალიზმი დაიბადა და განვითარდა ევროპაში და არა მაგალითად სხვაგან, როგორც არის მაგალითად ჩინეთი ან იაპონია, ან შუა ახლო აღმოსავლეთი, ამის მთავარი მიზეზი გახლავთ ის, რომ ევროპელები უფრო წინწაწეული განვითარების თვალსაზრისით წინ წასული საზოგადოება იყვნენ, რაც არასწორია, მაგალითად ისეთ ავტორს, როგორც ჯონ ჰობსონი, ეს გახლავთ
მნიშვნელოვანი იმდროინდელი ლიბერალი ინგლისელი ეკონომისტი, ასე რადიკალი ლიბერალი ეკონომისტი, რომელსაც გამოკვლეული აქვს მაგალითად ჩინეთის განვითარების ისტორია და მისი ასე ვთქვათ ისტორიული მტკიცებულებების საფუძველზე თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მაგალითად მე-18 საუკუნემდე არათუ ევროპა ეს გეოგრაფიული არეალი, არამედ ჩინეთი იყო იმდროინდელი ინდუსტრიული გაგებით ყველაზე წინწასული და განვითარებული ცივილიზაცია სახელმწიფო. თუნდაც ვაჭრობის თვალსაზრისით, თუნდაც მანუფაქტურული ნაწარმის თვალსაზრისით. თუ ამ მნიშვნელოვან დებატებიდან ამოვალთ, ფაქტი არის, რომ კაპიტალიზმის განვითარება ერთგვარად როგორც გარე ფაქტორებმა გამოიწვია, ასევე ცხადია შიდა ფაქტორებმაც გამოიწვია, როგორც გამოიწვია ფეოდალიზმის რღვევამ, რომელსაც შიდა ფაქტორებიც გააჩნდა, ასევე ამასთან ერთოდა ვაჭრობის გაძლიერება, რომელმაც დამატებითი ძლიერი ფაქტორი ითამაშა ცხადია კაპიტალიზმის დაბადებაში. მაგალითად, თუ ჩვენ შევადარებთ მე-13-მე-14 საუკუნეების იაპონიას და ევროპას, არის ბევრი მნიშვნელოვანი ავტორი, რომელიც ამბობს, რომ იაპონიაშიც მსგავსი ფეოდალური სისტემა არსებობდა, თუმცა არსებობს მთელი რიგი ფაქტორი, რომელიც გვექნება ჩვენ საუბარი, თუ რატომ მოხდა თანამედროვე კაპიტალიზმის დაბადება, რომელსაც მაგალითად გერმანელი ეკონომისტი და სოციოლოგი ვერნერ ზომბარტი თავის 1903 წელს გამოცემულ წიგნში თანამედროვე კაპიტალიზმი უწოდებს ეგრეთ ქარხნის კაპიტალიზმს. და საინტერესო იმის კვლევა თუ რატომ მოხდა ევროპიდან კაპიტალიზმის დაწყება, ამ ტიპის თანამედროვე კაპიტალიზმის ჩასახვა, ინდუსტრიული კაპიტალიზმის ჩასახვა და არა თქვათ სხვა ქვეყნებიდან და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი ცენტრალური ასე ვთქვათ მიზეზი ამისი გახლავთ კოლონიზაცია, რომელსაც მე-16 საუკუნიდან უკვე აქტიურად მიყვებოდნენ დასავლური ქვეყნები, რამაც ბუნებრივია ხელი შეუწყო კაპიტალის აკუმულაციას და მთელი რიგი პროცესების განვითარებას, რომელზეც ჩვენ დღეს უნდა ვისაუბროთ. მარქსისტული ტრადიციის გარდა ასევე არის სხვა გავლენიანი სკოლებიც, ტრადიციებიც, რომელიც სხვადასხვანაირ თავისი პერსპექტივიდან უყურებს კაპიტალიზმის წარმოშობას. შეიძლება ამას უწოდოთ ევროცენტრისტული სკოლა, თუმცა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელსაც ეს სკოლა ასახელებს, დიდ როლს თამაშობდა ნამდვილად კაპიტალიზმის ჩასახვაში ევროპაში. მაგალითად, მე ვგულისხმობ ვებერიანულ სკოლას, მაგალითად თავის წიგნში მაქს ვებერი 1904-1905 წელს გამოცემულ წიგნში პროტესტანტული ეთიკა და კაპიტალიზმის სული, იქ იკვლევს მიზეზს იმისას, თუ რა იყო მთავარი განმაპირობებელი ევროპულ საზოგადოებაში კაპიტალისტური სულისკვეთების ჩასახვის და განვითარების. ბუნებრივია მთელი ეს პროცესი გულისხმობს კაპიტალის აკუმულაციას და კერძო ინტერესზე აგებული სოციალური ურთიერთობების დაწყებას, მაგრამ მაქს ვებერი ამბობს, რომ ამის მთავარი მიზეზი ზუსტად გახლავთ პროტესტანტული რელიგია, პროტესტანტული ეთიკა, განსაკუთრებით კალვინიზმი, რომელიც გულისხმობდა გარკვეული ტიპის მომჭირნეობის და ყაირათიანობის კულტურის ჩამოყალიბებას დასავლურ ევროპულ საზოგადოებებში და სწორედ ამ კალვინისტური ეთიკის მიდრეკილება იყო ის კაპიტალისტური ურთიერთობების განვითარება, რომელიც ევროპაში განვითარდა. შესაბამისად, თქვა ვებერიანული სკოლისთვის ეს პროტესტანტული ეთიკა გახლავთ ერთგვარი დამოუკიდებელი ცვლადი, რომ თავარი მიზეზი იმისა, თუ რატომ მივიღეთ კაპიტალიზმის განვითარება, საბოლოოდ განვითარება ევროპაში და არა თქვა სხვა საზოგადოებებში. არსებობს ბუნებრივია სხვა გავლენიანი თეორიული სკოლებიც, რომელიც ამ პროცესს, ამ პერსპექტივას უყურებს. მაგალითად, ბევრი შეიძლება დღეს არ ეთანხმება, მაგრამ არსებობენ სხვა ბევრი ადამიანი, რომლებიც იზიარებს თავად ადამ სმიტის მიერ გაკეთებულ ანალიზს, თუ რატომ მოხდა დასავლურ, თქვა ევროპაში კომერციული საზოგადოების ჩამოყალიბება. ადამ სმიტი ამ წიგნში, ოდესაც მას მე-13 თავში ისტორიული მიმოხილვა აქვს სხვადასხვა კაცობრიობის ისტორიის შესახებ, ის იწყებს იმის კვლევას, თუ რაში მდგომარეობდა ეს კაპიტალისტური გენეზისი, ერთგვარი ინდივიდების მახასიათებელი მუდმივად შეეცადონ გაიუმჯობესონ საკუთარი მდგომარეობა, როგორც ეს კაპიტალისტური ასე ვთქვათ თვისება ადამიანის თანდაყოლილი სმიტის აზრით. რომელიც შენ მუდმივად გიბიძგებს იმისკენ, რომ გაიუმჯობესო შენი მატერიალური მდგომარეობა. და მისი მტკიცებით ამის თავარი მიზეზი გახლავთ
საგნების გაცვლა. საგნების გაცვლა იყო ის ურთიერთობა კაცობრიობის ისტორიაში, რომელიც მუდმივად აუმჯობესებდა ადამიანების მდგომარეობას. სწორედ ამ ტიპის ურთიერთობების მეშვეობით ხდება ცხოვრება უკეთესიო, ამბობს ადამ სმიტი. მისთვის რამდენიმე ფაზა არსებობდა ამ მიმართულებით კაცობრიობის ისტორიაში, მაგალითად მეთევზეობიდან და მონადირეობიდან ადამიანები გადავიდნენ მეცხოველეობაში, მეცხოველეობიდან გადავიდნენ მიწათმოქმედების კულტურაში, რომელზეც ფეოდალიზმი იყო დაშენებული და შემდგომ უკვე საბოლოო განვითარების კულტურული საზოგადოების, როგორც ადამ სმიტი უწოდებს, კულტურული საზოგადოების მდგომარეობა, ეს არის კომერციული საზოგადოება, ანუ ვაჭრობაზე ორიენტირებული საზოგადოება და სწორედ ამ ერთი ფაზიდან მეორე ფაზაში გადასვლას განაპირობებდა გაცვლა, საგნების გაცვლა ადამიანებს შორის. ერთმანეთში საგნების გაცვლის ინტენსივობის ზრდა შედეგად იწვევდა შრომის დანაწილებას და ეკონომიკური სპეციალიზაციის გაფართოებას. ასეთი დივერსიფიკაცია მოითხოვს კაპიტალის ზრდას, რაც მოითხოვს ინდივიდუალური დანაზოგების ზრდასაც. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ხედვაა, ცხადია, თუმცა მარქსისტული ეკონომიკური, ასე ვთქვათ, ხედვიდან ვიწრო ხედვაა, რადგანაც წარმოების წესის ცვლილებას, ანუ სოციალური წესრიგის ცვლილებას იწვევს არამხოლოდ ვაჭრობა, რაც ბუნებრივია მნიშვნელოვან ფაქტორს თამაშობს, მაგრამ ასევე ამ სოციალურ ურთიერთობებში, რომელზეც არის აგებული ეს წარმოების წესი, ფუნდამენტური სხვა ცვლილებების ფაქტორებიც, რომელზეც შემდგომ ლექციებში დაწვრილებით გვექნება საუბარი. მოკლედ, ერთი სიტყვით, ჩვენი კურსი შეეხება გარკვეული იდეების გავლენას სოციალურ პროცესებზე და ასევე სოციალური პროცესების გავლენას თავად ამ იდეებზე. პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ სოციალური თეორიები, რომლის ნაწილიც არის ეკონომიკური თეორიები და ეკონომიკური იდეები, გარკვეული სოციალური, ეკონომიკური და პოლიტიკური პროცესების ნაწილია. არსებული სოციალური თეორიები წარმოიშვა ამ არსებულ თლიან კონტექსტში, გარკვეული ისტორიულ სოციალურ ურთიერთობებში, რომელსაც იმ მომენტში ჰქონდა ადგილი. შესაბამისად, თუ ჩვენ გვინდა გავიგოთ ამა თუ იმ ეკონომიკური თეორიის და ამ ეკონომიკური იდეის საზრისი, ამისთვის ბუნებრივია პირველ რიგში უნდა გავიგოთ ის კონტექსტი, ის ისტორიული კონტექსტი, რომელშიც ჩაისახა და აღმოცენდა კონკრეტული ეკონომიკური იდეა. მეორე მხრივ, ძალიან მნიშვნელოვანია იმის გააზრებაც, რომ ერთი მხრივ სოციალური პროცესები ახდენს გავლენას ეკონომიკური სოციალურ თეორიებზე, მეორე მხრივ კონკრეტული ეკონომიკური ან სოციალური თეორია, კონკრეტული ეკონომიკური სოციალური იდეა თავის მხრივ გავლენას ახდენს სოციალურ და ისტორიულ კონტექსტებზე და ამ პროცესების ლოგიკის განვითარებაზე. ამიტომ შეგვიძლია თქვათ, რომ ხშირად სოციალური და ეკონომიკური ვითარება თავადაა კონკრეტული იდეის სოციალური თეორიის მიერ განპირობებული. სწორედ ამიტომაც მართალი ეს კურსი, როგორც დაანონსებულია, გარკვეული იდეების ისტორიასაც შეეხება, მაგრამ ამავე დროს ამ იდეების გასაგებად ისტორიულ და სოციალური კონტექსტების ისტორიასაც შეეხება. მეორე და მნიშვნელოვანი რაც უნდა ვიცოდეთ, არის ის, რომ როგორც პლანეტა დედამიწა არასოდეს არ არის გაჩერებული, ყოველთვის მოძრაობს, ასეა ჩვენი სოციალური წესრიგიც. მუდმივად მოძრაობაშია, რამე თუ ამ წესრიგში არსებული სოციალური ურთიერთობები მუდმივად დინამიურია. შესაბამისად, წესრიგი, რომელზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, თქვათ, კაპიტალიზმი, 2 საუკუნის წინ იყო სხვანაირი, ვიდრე არის დღეს. ამიტომ დიდი მნიშვნელობა აქვს ამ სოციალური ურთიერთობების შესწავლას, მაგრამ მეორე მხრივ, ამ სოციალურ წესრიგს გააჩნია გარკვეული საერთო მახასიათებელი, რომელიც იგივე იყო მაშინაც და იგივეა დღესაც. სწორედ ამიტომ კონკრეტული იდეების შესწავლა დაგვეხმარება ამ მთავარი ფუნდამენტის შინაარსის ამოხსნაშიც. მესამე და მნიშვნელოვანი, რაც ასევე მუდმივად უნდა გავითვალისწინოთ, გახლავთ ის, რომ ყველაზე დიდი ეკონომისტი ყოველთვის ცდილობს და მნიშვნელოვანი ავტორები, რომლის წაკითხვა ღირს და რომლის შესწავლაც, რომელიც ესე გვაინტერესებს ხოლმე, ყოველ დიდი ეკონომისტები და დიდი მოაზროვნეები ყოველთვის ცდილობდნენ თავიანთი ეპოქის არამხოლოდ ეკონომიკური პროცესების შესწავლას, არამედ თავიანთ ეპოქაში გაბატონებული მორალური და ეთიკური შეხედულებების შესწავლასაც. შესაბამისად, ჩვენ მათ წიგნებში ყოველთვის ხვდებით როგორც მეცნიერულ მეთოდს ამა თუ იმ პროცესის ანალიზის, არამედ ხვდებით გარკვეულ მორალურ და ეთიკურ
პოზიციებსაც. თუმცა თანამედროვე ნეოკლასიკური ეკონომიკური თეორია ხშირად ამბობს, რომ ესა თუ ის ავტორი არ არის მეცნიერულად საინტერესო, იმიტომ რომ მას გააჩნია გარკვეული მორალური პოზიციები და მას კავშირი და შესაბამისად ეს მორალური პოზიციები გავლენას ახდენს მის მეცნიერულ მეთოდზე. თუმცა ასე უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ თავად ეკონომისტები, რომლებიც ამბობენ, რომ ისინი ღირებულებებისგან დაცლილები არიან და ისინი მეცნიერულ მეთოდზე აფუძნებენ თავიანთ აზროვნებას, ეს თეზისი ავტომატურად მცდარია, რამე თუ ხშირად შენი მორალური პოზიცია და შენი იდეოლოგიური პოზიცია განსაზღვრავს იმ მეცნიერულ მეთოდს, რომელსაც თავად ამა თუ იმ მოვლენის შეფასებისას იყენებ. ამიტომ ესა თუ ის ეკონომისტი, ან ესა თუ ის ეკონომიკური ავტორი, ან ესა თუ ის თქვა სოციალური მოაზროვნე, იმის მიხედვით კი არ უნდა შევაფასოთ, აქვს თუ არა მას პოზიცია, კონკრეტული ღირებულებრივი ან იდეოლოგიური პოზიცია. არამედ იმის მიხედვით უნდა განვსაჯოთ, თუ რამდენად ადეკვატურია კონკრეტული იდეოლოგიური პოზიცია იმ კონტექსტთან მიმართებაში, რომელსაც ის აღწერს. ხშირად ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ თავად არიან ღირებულებებისგან დაცლილი და ობიექტურები, ეს არის ყველაზე დიდი იდეოლოგიური პოზიცია. ხშირად ისინი ან შარლატანობენ, ან ხშირად ვერ აცნობიერებენ თუ რა დიდი იდეოლოგიური პოზიციების გავლენის ქვეშ არიან თავად. ჩვენი ლექციების განმავლობაში, როდესაც სხვადასხვა კონკრეტული ეკონომიკური იდეებზე გვექნება საუბარი, ადამ სმიტიდან მოყოლებული შემდგომ პერიოდში, ხშირად გვექნება საუბარი იმაზე, თუ რამდენად არის კაპიტალისტური სისტემა მიდრეკილი კონფლიქტისკენ, თქვა კლასობრივი სოციალური კონფლიქტისკენ, თუ სოციალური ჰარმონიისკენ. და ამას ჩვენ განსხვავებთ, ამას ჩვენ შევაფასებთ სხვადასხვა ეკონომიკური თეორიებიდან და იდეებიდან გამომდინარე. იმიტომ რომ ეს ეკონომიკური იდეები გახლავთ გარკვეული ანალიტიკური უნარები, ანალიტიკური ჩარჩოები, რის მიხედვით მეშვეობითაც ჩვენ ვხსნით პროცესებს. მაგალითად, ადამ სმიტისთვის და დევიდ რიკარდოსთვის კაპიტალისტური ახალი ტიპის კომერციული საზოგადოებები, რომელსაც კაპიტალისტური საზოგადოება შეგვიძლია უწოდოთ, იყო ერთდროულად როგორც კონფლიქტზე ორიენტირებული სისტემა, ბევრი უწერია ადამიანს ამაზე და ასევე პარალელურად ისინი წერდნენ, რომ ასევე ეს კონფლიქტები იწვევს სოციალურ ჰარმონიას. მაგალითად, იგია უხილავი ხელის თეორია. თუმცა უკვე რიკარდოს შემდგომ დიდი ავტორები ზოგიერთისთვის ან მთლიანად ჰარმონიაზე ორიენტირებულია კაპიტალისტური სისტემა, ან თქვა მარქსისტვის და მარქსისტული ტრადიციის გაგრძელებლებისთვის მთლიანად კონფლიქტზე ორიენტირებულია კაპიტალისტური სისტემა. ეხლა რაც შეეხება დღევანდელ ლექციას, რომელზეც ჩვენ ვისაუბრებთ, ეს გახლავთ მერკანტილიზმი, კოლონიალიზმი და ადამ სმიტი და მისი ეკონომიკური იდეები. ამ ლექციის მოსამზადებლად მე გამოვიყენე ერთგვარი, მოდი ამას უწოდოთ, ტოლსტოის მეთოდი. რატო დავარქვი მას ტოლსტოის მეთოდი? და რაში მდგომარეობს ის? მოგიხსენებათ მისი ეპოქალური ნაშრომი, ტოლსტოის ნაშრომი, ყველასთვის ცნობილი ტექსტი ომი და მშვიდობა. თავდაპირველად ტოლსტოიმ გადაწყვიტა, დაეწერა, ეს ტექსტი უნდა ყოფილიყო გადასახლებიდან დაბრუნებული დეკაბრისტი პატიმრის შესახებ, რომელიც შეიწყალა იმპერატორმა და ბრუნდებოდა სახლში. თუმცა იმისთვის, რომ ტოლსტოის მოეთხრო ეს ისტორია, მან გადაწყვიტა, რომ უკეთესად გასაგები ყოფილიყო, მას უნდა მოეყოლა ისტორია 1825 წლის შესახებ, როდესაც დაიჭირეს ეს დეკაბრისტი, როდესაც მოხდა იმპერატორ ნიკოლოზ I-ის წინააღმდეგ აჯანყება დეკაბრისტების და მაშინ გადაასახლეს ისინი ციმბირში. თუმცა ტოლსტოიმ გადაწყვიტა, რომ იმისთვის, რომ ეს გასაგები ყოფილიყო, მას უნდა მოეყოლა მანამდე არსებული ისტორია, როდესაც 1812 წელს ნაპოლეონი შეიჭრა რუსეთში. მაგრამ ტოლსტოიმ გადაწყვიტა, რომ ესეც რო გასაგები ყოფილიყო, უნდა მოეთხო მკითხველისთვის 1805 წლის ისტორია, როდესაც პირველად აღმოაჩინეს საშიშროება რუსებმა ნაპოლეონისგან, როდესაც ნაპოლეონმა აუსტერლიცის ბრძოლაში დაამარცხა რუსეთ-ავსტრიის ალიანსი. ამიტომ ტოლსტოის გამოვიდა მთელი ეს ტექსტი, რომელიც იდეაში ჩაფიქრებული იყო როგორც პატარა ტექსტი, მან მოგვითხრა მთელი ბატალიები, ომების, ასევე რუსი არისტოკრატების წვეულებების, სასიყვარულო ისტორიების შესახებ და რატო ვამბობ, რომ ეს მეთოდი გამოვიყენე მეც? იმისთვის, რომ ჩვენ გავიგოთ თუ რას ამბობდა ადამ სმიტი. მას არ უნდა შევხედოთ 21 საუკუნის პერსპექტივიდან, არამედ ამისთვის ჩვენ უნდა გავიგოთ მანამდე არსებული პროცესები, რომელმაც გარკვეული ევოლუცია განიცადა და შექმნა ეს ისტორიული კონტექსტი, რომელშიც აღმოცენდა ის ახალი ტიპის ეკონომიკური, ასე ვთქვათ, ხედვები, რომელსაც ჩვენ შეგვიძლია ვუწოდოთ ეკონომიკური რევოლუცია, რომელმაც მთლიანად მოშალა მანამდე არსებული ანალიტიკური ჩარჩო, თუ როგორ უნდა შევიცნოთ სამყარო, თუ როგორ უნდა ახსნათ საზოგადოებების სიღარიბის ან სიმდიდრის მიზეზები. მაგრამ იმისთვის რომ მივხვდეთ და გავიგოთ ეს, მანამდე უნდა ვისაუბროთ მერკანტილიზმზე, თუ რა იყო მერკანტილისტური აზროვნება, რა იყო მერკანტილისტური ეკონომიკური სისტემა. მაგრამ იმისთვის რომ
კარგად გავიგოთ რა იყო მერკანტილისტური სისტემა, მანამდე ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა იყო ფეოდალიზმის სისტემა, რა იყო ფეოდალური მიწათმოქმედების ეკონომიკური სოციალური სისტემა, როგორ დაიბადა ის და როგორ განვითარდა ის. შესაბამისად ეს ლექცია ცოტა გრძელი იქნება, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს მეთოდი უკეთესად დაგვეხმარება კონკრეტული იდეების უკეთ გასაგებად. კაპიტალისტურ სისტემას გააჩნია 4 მთავარი მახასიათებელი, რომელიც განასხვავებს მას სხვა აქამდე არსებულ სხვა წარმოების წესებისგან, სხვა სოციალური წესრიგებისგან. პირველი თვისება მახასიათებელი, რომელიც გააჩნია კაპიტალისტურ ეკონომიკურ და სოციალურ სისტემას, ეს გახლავთ სასაქონლო ბაზარზე ორიენტირებული წარმოება. ანუ ეს არის სისტემა, სადაც შენ არ აწარმოებ მხოლოდ შენ გამოსაკვებად ნივთებს, არ საგნებს, არამედ მისი დაუყოვნებელი მოთხოვნილებაში არ გაგაჩნია და აწარმოებ სხვებისთვის. ანუ შენ გჭირდება ბაზარი ამისთვის, ბაზრის სასაქონლო ბაზრის არსებობა. მეორე მნიშვნელოვანი თვისება, მახასიათებელი კაპიტალისტური სისტემის ეს გახლავთ სისტემაში არსებული ადამიანთა უმრავლესობა, რომელთაც არაფერი გასაყიდი არ გააჩნია საკუთარი შრომის გარდა. ანუ არ გააჩნიათ სხვა რაიმე ტიპის შემოსავალი გარდა საკუთარი შრომის გაყიდვისა. ამას თქო ინგლისურად თქვია wage labor, ანაზღაურებადი შრომა. როდესაც შენ უბრალოდ ვერ გადარჩები თუ შენი შრომა არ გაყიდე. მესამე ფუნდამენტური მახასიათებელი, რომელიც სხვა სისტემებისგან განარჩევს კაპიტალიზმს, ეს გახლავთ ამ სისტემაში არსებული ინდივიდები და აქტორები გამოირჩევიან ეგოისტური და საკუთარ ინტერესებზე ორიენტირებული თვისებებით. ანუ ისინი მათი ყოველდღიური მოქმედება, ისინი არიან ეკონომიკური აქტორები, რომლებიც საკუთარი ინტერესების მიხედვით მოქმედებენ სისტემაში. ხოლო მეოთხე მნიშვნელოვანი მახასიათებელი, რომელიც გააჩნია კაპიტალისტურ სისტემას, ეს გახლავთ, რომ წარმოების საშუალებები, როგორც არის მიწა, როგორც არის შრომა, როგორც არის ფიზიკური კაპიტალი, არის კერძო მფლობელობაში. ეს 4 მნიშვნელოვანი მახასიათებელი არის ის ფუნდამენტური თვისებები, რომელიც ამ სისტემას სხვებისგან განარჩევს და მნიშვნელოვანია გავიგოთ ამ ლექციის ფარგლებში, როგორ განვითარდა ისტორიული პროცესები ისე, რომ მოვედით ამ 4 მახასიათებამდე, როგორ გარდაიქმნა საზოგადოებრივი ურთიერთობები ისე, რომ ეს 4 მნიშვნელოვანი ფაქტორი გახლდათ ახალი სისტემის საფუძველი. იმისთვის რომ ჩვენ გამოვარკვიოთ კაპიტალიზმის დაბადება, ანუ ამ 4 სისტემის ასე ვთქვათ დაბადება, მანამდე ჩვენ უნდა გადავავოთ მოკლედ თვალი თუ როგორი იყო პრეკაპიტალისტური ევროპული ეკონომიკა, როგორი იყო მაგალითად კაპიტალიზმამდე არსებული სოციალური წესრიგი, რომელსაც ჩვენ უწოდოთ ფეოდალური სოციალური წესრიგი. მოგეხსენებათ, როცა რომის იმპერია დაიშალა მე-4-მე-5 საუკუნეებში, მან ერთგვარი ვაკუუმი შექმნა ევროპაში და ეს ვაკუუმი შეავსო ერთგვარმა ფეოდალურმა წესრიგმა, რომელიც ერთგვარ იერარქიაზე იყო დაფუძნებული. იერარქიის ბოლოში არსებობდნენ გლეხები და ყმები, რომლებთაც სავალდებულო შრომის სანაცვლოდ იცავდნენ მემამულეები, ხოლო ამ მემამულეების ზემდგომები იყვნენ გარკვეულ სუვერენები, რომლებიც მფარველობას უწევდნენ არსებულ ფეოდალებს. ამ სისტემაში განსხვავებით კაპიტალისტური სისტემისგან არ არსებობდა ერთგვარი ზოგადი უნივერსალური კანონები, როგორც არის კონტრაქტზე დაფუძნებული კანონები, არამედ ამ სისტემას მართავდა ერთგვარი ადაწესები და ტრადიციები კანონების ნაცვლად. მთავარი ეკონომიკური ინსტიტუტი არსებული ფეოდალური სისტემის გახლდათ მანორი, ერთგვარი ფეოდალური მამული, სადაც რომლის თავშიც იყვნენ დიდებულები ფეოდალების სახით, ხოლო ყველაზე დაბალი იერარქია ეს გახლავთ გლეხები. ასევე მნიშვნელოვან როლს თამაშობდა კათოლიკური ეკლესიაც, რომელიც სისტემაში იკავებდა ისეთ ადგილს, როგორც ფეოდალები, როგორც ლორდები, როგორც სუვერენები და ისინი ფლობდნენ დაახლოებით იმავე მიწებს, იმავე რაოდენობის მიწებს, როგორცაც სეკულარული მმართველები ამ შემთხვევაში. და არანაირ ბევრი მტკიცებულება არ მოიპოვება იმის საწინააღმდეგოდ, რომ ისინი იმაზე ნაკლებად ექცეოდნენ ვალდებულების თვალსაზრისით მათზე ქვემდგომებს, მაგალითად ეპისკოპოსები თუ აბოტები, კათოლიკე აბოტები, სააბატოებში, როგორც მაგალითად სეკულარი ლორდები ამ ფეოდალურ ადგილმამულებში. ხოლო არსებობდა მცირე ქალაქები, ოღონ ამ ქალაქების მთავარი ეკონომიკურ სისტემას წარმოადგენდნენ გილდიები, რომელთა მთავარი მიზანი გახლდათ არსებული რელიგიური, ასე ვთქვათ, სტატუსის დაცვა ამ საზოგადოებების და პრივილეგირებული, ასე ვთქვათ, ფენების ეკონომიკური პრივილეგიების შენარჩუნება. შუა საუკუნეების საზოგადოებები მეტწილად უდიდესი ნაწილი დაკავებული იყო სოფლის მეურნეობაში, ერთგვარი საკუთარი თავის ნატურალური წარმოებით, ან საკუთარი თავის გამოკვებით. მათ არ გააჩნდათ ასე ვთქვათ ტექნოლოგიები და უნარები იმისა, რომ ეწარმოებინათ სასაქონლე მეურნეობა. თუმცა გარკვეული ტიპის ტექნოლოგიური ცვლილებები ეტაპობრივი, მაგრამ გარკვეული ტიპის ტექნოლოგიური ცვლილებები საჭირო იყო იმისთვის, რომ სისტემა შემდგომში ევოლუცია განეცადა და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და პირველი ეკონომიკური თვალსაზრისით ყველაზე დიდი
ტექნოლოგიური ცვლილება, რომელიც ამ ფეოდალურ მიწათმოქმედების საზოგადოებაში განვითარდა მე-19 საუკუნის პერიოდში, ეს გახლავთ ორმინდვრიანი სისტემის ჩანაცვლება სამმინდვრიანი სისტემით. მოგეხსენებათ, ორმინდვრიანი სისტემა იყო ის, რომ სასოფლო-სამეურნეო მიწა იყოფოდა ორ ნაწილად. ერთი იყო მუდმივად დახნული, მათზე მოდიოდა პროდუქტი, მეორე ისვენებდა ამ შემთხვევაში, რადგანაც გამოცდილება მაჩვენა, რომ მიწა გამოიფიტებოდა ხოლმე და შემდგომში მათ მოსავალი არ ქონდათ ხოლმე. შესაბამისად, ეს ორმინდვრიანი სისტემა ჩანაცვლა სამმინდვრიანმა სისტემამ, სადაც შემოდგომას ითესებოდა, თქვა, ზამთრის ხორბალი და შვია, ხოლო გაზაფხულზე მეორე ნაწილში ითესებოდა ჭვავი, ლობიო, ბარდა, მსგავსი ტიპის საკვებად საჭირო პროდუქტები, ხოლო მესამე ნაწილი იყო დასვენებული. და ეს ხდება მონაცვლეობით. შესაბამისად, ერთი წლის განმავლობაში არსებობდა ერთი ნაწილი სასოფლო-სამეურნეო მიწის, რომელზეც ითესებოდა, თქვათ, ზამთრის მარცვლეული, შემდგომ მეორე წელს მასზე ითესებოდა შვია, ლობიო, ბარდა, ხოლო მესამე წელს ის მუდმივად დასვენებული იყო. ამ ტიპის ტექნოლოგიურმა ცვლილებამ ერთგვარი პროდუქტიულობის ზრდა მოიტანა, რამაც შესაძლებელი გახადა პროდუქტიულობის ზრდა და მაგალითად ხარების, რომლებიც წარმოადგენდნენ სოფლის მეურნეობის წარმოებაში ენერგიის მთავარ წყაროს, მათი ჩანაცვლება ცხენებით. ამე თუ გაზრდილი პროდუქტიულობის მეშვეობით შესაძლებელი გახდა უფრო მეტი ცხენის გამოკვება უფრო დიდი ხნის მანძილზე. შესაბამისად, სოფლის მეურნეობის წარმოებაში ცხენების უფრო მეტად ინტეგრაციამ მათი კიდევ უფრო ტექნოლოგიური ცვლილება და გაძლიერება და პროდუქტიულობის და მოიტანა, რამაც თავის მხრივ ასევე გააძლიერა და გაადვილა ტრანსპორტირების საშუალებები. მე-13 საუკუნეში უკვე ამ პროცესის შედეგად უკვე ტრანსპორტირება ქალაქსა და სოფელს შორის, თუნდაც მანორსა და მანუფაქტურულ ცენტრებს შორის, პატარა ქალაქებს შორის უფრო გაადვილდა და ტრანსპორტირება გახდა უფრო ხარში ეფექტური. ტრანსპორტირების, ასე ვთქვათ, გაძლიერებამ და ინტენსივობამ გამოიწვია ახალი ტიპის ტექნოლოგიური ცვლილება, ორთვლიანი საზიდარი ჩაანაცვლა 4თვლიანმა საზიდარმა, რამაც უფრო მეტი პროდუქტის, უფრო ხარშ ეფექტურად ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე გადატანა გამოიწვია, უფრო მეტი ადამიანის ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე გადასვლა გამოიწვია და ურთიერთობები ქალაქსა და სოფელს შორის უფრო ინტენსიური გახდა. აგრარულ საზოგადოებაში არსებულმა ტექნოლოგიურმა რევოლუციამ ორ ფუნდამენტურ ცვლილებას დაუდო სათავე. პირველი, მოსახლეობის რაოდენობა გაიზარდა 1000 წლიდან 1300 წლამდე ყველაზე მნიშვნელოვანი გამოკვლევების სტატისტიკური მონაცემებით, სანდო მონაცემებით გაორმაგდა ევროპის მოსახლეობა, ეგ ერთი ძირითადი ცვლილება და მეორე ცვლილება გახლავთ ის, რომ მოსახლეობის რაოდენობის ზრდა მკვეთრად გაიზარდა ქალაქებში, ურბანულ ცენტრებში. ამ მიმართულებით ქალაქების გაძლიერებამ გამოიწვია უფრო მეტი ინტენსიური კომუნიკაცია ქალაქებსა და სოფლებს შორის, ფეოდალურ ადგილ-მამულებს შორის, რამაც თავის მხრივ გამოიწვია პროფესიული სპეციალიზაცია. ის ადამიანები, რომლებიც ცხოვრობდნენ ქალაქებში, მათ საერთოდ დაკარგეს ყოველგვარი კონტაქტი, ასე ვთქვათ, მათი შრომის თვალსაზრისით მიწასთან და მეტად ჩაერთნენ მანუფაქტურულ წარმოებაში, ხოლო მეორე მხრივ ამან გარკვეული სპეციალიზაციის დაშრომის დანაწილება გამოიწვია სოფლად მცხოვრები ადამიანებისთვის, რამე თუ მოსახლეობის რაოდენობით მზარდი ქალაქების გამოკვებას უფრო მეტი, ასე ვთქვათ, პროდუქციის მოყვანა სჭირდებოდა. შესაბამისად, ჩვენ ხედავთ უკვე რომ მე-12-მე-13 საუკუნიდან, მე-13 საუკუნის ბოლოდან უკვე იწყება ინტენსიური ურთიერთობები და ვაჭრობა რეგიონებს შორის, ქალაქებს შორის, ქალაქებსა და სოფლებს შორის, რამაც ბიზგი მისცა შრომის დანაწილებას. ამან თავის მხრივ გამოიწვია მეორე ტიპის მნიშვნელოვანი ცვლილება, რომელიც მოხდა ფეოდალურ საზოგადოებებში, ეს გახლავთ გრძელ მანძილზე ვაჭრობის შესაძლებლობა. ბევრი ავტორი ამბობს, რომ ვაჭრობის გრძელ მანძილზე ვაჭრობის ინტენსიფიკაციამ გამოიწვია თმის მთავარი ბიძგი ფეოდალიზმის კრიზისს და კაპიტალიზმის დაბადებას. ეს ბუნებრივია მნიშვნელოვანი თეზისია, თუმცა იმისთვის, რომ ვაჭრობა გამხდარიყო ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი ფეოდალიზმის რღვევის, მას სჭირდებოდა გარკვეული შიდა პროცესები, რომელიც ჩვენ ახლა აღვწერეთ, გარკვეული ტექნოლოგიური ცვლილებები, გარკვეული ტექნოლოგიური ევოლუცია, თავად ფეოდალურ მიწათმოქმედების კულტურაში და მიწათმოქმედების სფეროში. რამაც უკვე შესაძლებელი გახადა ვაჭრობა, იმიტომ რომ გრძელ მანძილზე ვაჭრობას სჭირდება გარკვეული ურბანული ცენტრების შექმნა, სადაც მოხდებოდა, შესაძლებელი გახდებოდა გარკვეული პროდუქციის შენახვა. შესაბამისად, ამას სჭირდებოდა პირველ რიგში გარკვეული ცვლილებები თავად ევროპულ ფეოდალურ საზოგადოებებში.
მეორე მხრივ გრძელმანძილზე ვაჭრობის ზრდა გამოიწვია ენერგიისა და ტრანსპორტის გაუმჯობესებამ, რამაც განაპირობა ქალაქებში მანუფაქტურული ცენტრების გახსნა, რაც გახდა უკვე წინამდებარე საფუძველი საექსპორტო ძირითადი პროდუქციის წარმოების. შესაბამისად, ამ პროცესის შედეგად უკვე წარმოიშვა გარკვეული კომერციული და ინდუსტრიული მანუფაქტურული პროტოინდუსტრიული მანუფაქტურული ცენტრები, რამაც ბუნებრივია წარმოქმნა გარკვეული ვაჭართა კლასი, რომლებმაც საკუთარი ინტერესების დაცვა განახორციელეს ახალი ბაზრების მოძიებით. ერთ-ერთი ესეთი მომენტი ფეოდალური ევროპის ისტორიაში გახლავთ ჯვაროსნების ლაშქრობები. ჯვაროსნების აქტივობები ძირითადად ჩვენ ხვდებით ისტორიაში, რომ ეს რელიგიური ფაქტორებით იყო გამოწვეული, მაგრამ სინამდვილეში არც თუ ისე დიდი მნიშვნელობა ჰქონდა მათთვის რელიგიურ მომენტს, რადგანაც ბიზანტიის იმპერია არც თუ ისე სიმპათიით სარგებლობდა დასავლურ საზოგადოებებში. თავარი მოტივი, რაც იყო ჯვაროსნული ლაშქრობების გამომწვევი, ეს გახლავთ ორი. პირველი იტალიის ქალაქ სახელმწიფოები, სადაც ვაჭართა კლასი ცხოვრობდა ძირითადად და სადაც არსებობდა ძირითადად ინდუსტრიული მანუფაქტურული ურბანული ცენტრები, ისინი აფინანსებდნენ ჯვაროსნებს და ჯვაროსნ ომებს, რათა მათ დაეცვათ ის საექსპორტო ბაზრები, რომელიც აბრეშუმის გზის მეშვეობით მათ ჰქონდათ აზიასთან. და მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი ამ ჯვაროსნული ლაშქრობების გამოწვევის გახლავთ საფრანგეთის ფაქტორი, მოგეხსენებათ ის პერიოდი, როდესაც საფრანგეთი ერთიანდება, საფრანგეთში ცენტრალური ხელისუფლება უკვე ძლიერია და ცენტრალური ხელისუფლება ცდილობს ამ შიდა არეულობების პოტენციური არეულობების გატანას გარეთ. და ასევე იმიტომ გატანას, რომ მას სჭირდება გარკვეული საექსპორტო ბაზრების მოძიება აზიასთან, აბრეშუმის გზის გაყოლებაზე. თავარი მახასიათებელი, რომელიც ამ ურბანულმა ცენტრებმა შეიძინეს განსხვავებით ფეოდალურ მამულში არსებული ადამიანებისგან, გახლავთ ის, რომ როდესაც ფეოდალურ მანორში ადამიანი ერთდროულად იყო ფერმერიც, ანუ ის მიწათმოქმედებით იყო დაკავებული და ასევე ის თავად იყო გამყიდველი ადგილობრივ საბაზრო ცენტრებში ამ თავისი პროდუქციის, ანუ ის უშუალოდ იცნობდა მყიდველს. ხოლო ურბანულ ცენტრებში არსებული ახალი ტიპის წარმოქმნილი კლასი იმით განსხვავდებოდა მანორში არსებული მანუფაქტურულ წარმოებაში ჩართული ადამიანებისგან, რომ ის აწარმოებდა პროდუქციას, საექსპორტო პროდუქციას, რომელიც მყიდველსაც არ იცნობდა. ანუ ერთგვარი შრომის დანაწილება გაძლიერდა, სადაც შუამავალი შეიქმნა ვაჭარი მათგან ურბანულ სახელოსნოებში შექმნილ პროდუქტებს ყიდულობდა, მიქონდა უცხოეთში და შესაბამისად წარმოებელი უკვე აღარ იცნობდა მყიდველს. ამან თავისუფლ გააძლიერა ის, რომ ურბანულ სივრცეში არსებული დასაქმებული მთლიანად მანუფაქტურულ წარმოებაში ჩაერთო და მან უფრო და უფრო დაკარგა ყოველგვარი კავშირი მიწასთან. ამან თავისუფლ გამოიწვია სისტემის ახალი ტექნოლოგიური ევოლუციის მომენტი დასავლურ ფეოდალურ საზოგადოებაში, რომელსაც ინგლისურად ქვია putting out system. რაც არის მთავარი გამაპირობებელი კაპიტალიზმის დაბადების. ვაჭრობის და ექსპორტის გაფართოებამ ვაჭრებს უბიძგა წარმოების სფეროს კონტროლისკენ. ანუ მანამდე ვაჭარი ხოდ აკონტროლებდა სავაჭრო კაპიტალს და სავაჭრო კაპიტალი ეს არის გარკვეული მარაგი პროდუქტების, ეს არის სატრანსპორტო კაპიტალის ფლობა და ეს არის კონტროლი საგნების ურთიერთგაცვლაზე. მას კონტროლი არ ჰქონდა წარმოებაზე. ამ ურთიერთობების ინტენსიფიკაციამ ვაჭარი აიძულა იმისთვის, რომ მას დაეცვა საკუთარი კონტრაქტები, რომელსაც ურბანულ სივრცეებში, სავაჭრო სივრცეებში, ბაზრებზე დებდა, საქონლის მიწოდების სტაბილურობისთვის და სანდოობისთვის კონტროლი დაიწყო წარმოების პროცესის. ანუ მან თავად დაიწყო გარკვეულ სახელოსნოებთან ურთიერთობა, გარკვეულ სოფლად ცხოვრებ ადამიანებთან ურთიერთობა, რათა მიეტანა თქვა ნედლეული და ეს ნედლეული მათ გარდაიქმნათ საბოლოო პროდუქტად. ამ სისტემას ქვია putting out system. ამ სისტემის დასაწყისში ადამიანი, რომელიც პროდუქტს ქმნიდა, ნედლეულიდან ქმნიდა საბოლოო პროდუქტს, ის საბოლოო პროდუქტს ყიდდა ვაჭარს. ხოლო სისტემის განვითარებასთან ერთად უკვე თავად ვაჭრებმა დაიწყეს ინდუსტრიული კაპიტალზე კონტროლის მოპოვება, როდესაც უკვე ისინი ფლობდნენ როგორც შენობებს, როგორც ხელსაწყოებს, როგორც სახელოსნოებს და მათ დაიწყეს ადამიანების დაქირავება, მათ შრომის ყიდვა, რათა მათ ნედლეული გარდაიქმნათ, ეწარმოებინათ საბოლოო პროდუქტად. პირველი ერთ-ერთი ესეთი ინდუსტრია, რომელიც ჩაისახა და განვითარდა ჯერ ფლანდრიაში, მერე იტალიის ქალაქ სახელმწიფოებში, ფლორენციაში, ეს იყო ტექსტილის ინდუსტრია. ამან გარკვეულწილად
წარმოშვა ახალი ტიპის კლასი. ადამიანები, რომლებიც ყიდნენ თავიანთ შრომას. მათ აღარ ჰქონდათ კონტროლი არც ფიზიკურ კაპიტალზე, არც სახელოსნოზე, არც ინსტრუმენტზე, მათ კონტროლი მხოლოდ ჰქონდათ საკუთარ შრომაზე. და მათი, ასე ვთქვათ, კარგად ცხოვრების საფუძველი გახდა ის, თუ რამდენად მაღალ ფასში გაყიდიდა ვაჭარი ამ მათ მიერ ნაწარმოებულ პროდუქციას. შესაბამისად, თუ საექსპორტო ბაზრებზე ამ ინდუსტრიას პრობლემა შეექმნებოდა, ისინი დიდ პრობლემებს განიცდიდნენ. ამ ტიპის ურთიერთობებმა წარმოქმნა ერთგვარი კლასობრივი დაპირისპირება ფლანდრიაში, შემდგომ გარკვეული ბევრი მიზეზის გამო ფლანდრიაში მოხდა ამ ტექსტილის ინდუსტრიის დასუსტება, შემდგომ იმის გამო, რომ აბრეშუმის გზის საექსპორტო ბაზრები დაკავშირებული იყო ამ იტალიის ქალაქ სახელმწიფოებში არსებულ ტექსტილის ინდუსტრიებთან, ფლორენციაში მოხდა ამ ტიპის ინდუსტრიების აღზევება, რამაც ასევე წარმოშვა გარკვეული ტიპის კლასობრივი კონფლიქტი, მაგალითად 1379 წელს და 1382 წელს ცნობილი აჯანყებები, სადაც ამ ახალ კლასს შორის, რომელიცაც არ გააჩნდა არაფერი გარდა საკუთარი შრომისა და მათი ექსპლუატაციის შედეგად მოხდა გარკვეული კლასობრივი დაპირისპირება. შემდგომში უკვე მე-14 საუკუნიდან ტექსტილის ინდუსტრია უკვე იწყებს putting out system, როგორც აღწერეთ ინგლისში განვითარებას, თუმცა განსხვავებით მანამდე არსებული გამოცდილებისგან, სადაც ურბანულ სივრცეებში იყვნენ მოთავსებული ეს სახელოსნოები, სადაც იწარმოებოდა ტექსტილი. ინგლისში მოხდა ერთგვარი რურალიზაცია, სოფლებში, სხვადასხვა ადგილებში ხდებოდა ამ ტიპის სისტემის განვითარება, რამაც გამოიწვია ის, რომ იქ დასაქმებული ადამიანები სხვადასხვა ადგილას იყვნენ და მათი პროტესტის ორგანიზება უფრო რთული იყო. შესაბამისად, ინგლისში ამიტომ არ მომხდარა გარკვეული დიდი კლასობრივი წინააღმდეგობა. ერთი სიტყვით ნელ-ნელა პროცესების განვითარებასთან ერთად იქმნებოდა ახალი კლასი, რომელსაც ჩვენ უწოდებთ მუშათა კლასს. ანუ კლას სისტემაში გაჩნდა ადამიანები, რომელთაც ერთადერთი საზრდო გადარჩენის საშუალება გახდა საკუთარი შრომის გაყიდვა. რაც უცხო იყო მანამდე არსებული, ასე ვთქვათ, მანორიალური, ფეოდალური სისტემისგან. თუმცა კაპიტალიზმის ბოლომდე დასავადებლად საჭირო იყო კიდევ მეტი, მაგალითად, უფრო მეტი ურთიერთობები, ამ საბაზრო ლოგიკას უნდა შემოეღწია ქალაქიდან სოფელში. შესაბამისად, ქალაქში მოსახლეობის სწრაფად ზრდამ და არსებულმა საექსპორტო, ასე ვთქვათ, ინდუსტრიების შექმნამ გააჩინა მეტი მოთხოვნილება საკვებზე, მეტი მოთხოვნილება პროდუქტზე სოფლებში და ამან უფრო გააძლიერა ქალაქსა და სოფელს შორის ურთიერთობები. შესაბამისად, როგორც ვახსენეთ, შრომის სპეციალიზაციაც და ვაჭრობის გაძლიერება. ფეოდალები სულ უფრო დამოკიდებულნი გახდნენ იმ მანუფაქტურულ ნაწარმზე, რომელიც ქალაქში იწარმოებოდა და მათ უკვე გაუჩნდათ მოთხოვნილება, რომ ის ვალდებულება, რომელსაც ყმა და გლეხი ასრულებდა ფეოდალის წინაშე შრომითი ვალდებულებით, თქვათ, ხნავდა მის მიწას, აძლევდა პროდუქტს, ჩაინაცვლებინა ქირით. ანუ უფრო და მეტი მოთხოვნილება გაუჩნდა ფეოდალს იმისთვის, რომ ესარგებლა იმ ფუფუნების საგნით და ეყიდა ის ფუფუნების ის მანუფაქტურული ნაწარმი, რომელიც ქალაქში იწარმოებოდა, მას ფულზე უფრო მეტი მოთხოვნა გაუჩნდა. ამიტომ მანორიალურ ეკონომიკურ ინსტიტუტში შეიქმნა ახალი ტიპის ურთიერთობები, რომელსაც კომუტაცია ეწოდება, შრომითი ვალდებულების ქირით ჩანაცვლების, რამაც გარკვეულ ცვლილებებს დაუდო სათავე. მაგალითად, მანორიალურ სისტემაში დასაქმებულმა არსებულმა ყმებმა და გლეხებმა აღმოაჩინეს, რომ ის სასოფლო სამეურნეო ჭარბი ნაწარმი, რომელიც მათ შეიძლება მოყავდეთ, მათ შეუძლიათ გაყიდონ ადგილობრივ ბაზრებზე, ვაჭრებზე, სხვადასხვა ადამიანებზე და ამით გადაიხადონ ქირა და ასევე მათ ამით უჩნდებოდათ ფინანსური მონეტარული საშუალება იმისა, რომ დაეკმაყოფილებინათ სხვა საჭიროებებიც. და ეს პროცესი უფრო და უფრო გაძლიერდა, რამე თუ ფეოდალები ხშირად ომიანობის გამო არ იმყოფებოდნენ ადგილზე, ან მაგალითად ისინი მასობრივად გადადიოდნენ ქალაქებში საცხოვრებლად. ერთი სიტყვით, ეს არის მთელი პროცესების წყება, რამაც ერთგვარი საბაზრო ურთიერთობები, რომელიც დაფუძნებულია მონეტარულ წესებზე, რომელიც არის მოგებაზე ორიენტირებული, მოგების ნახვაზე ორიენტირებული ინტერესები, ამან ჩაანაცვლა ერთგვარი ფეოდალური წოდებრივი ვალდებულებაზე, ურთიერთვალდებულებაზე დაფუძნებული ურთიერთობები, რამაც უკვე ამ მანორიალურ ფეოდალურ სისტემას ეკონომიკური საფუძველი მოუშალა. მაგალითად, მე-14 საუკუნისთვის ევროპის ბევრ ნაწილში ფულადი რენტის ღირებულებამ ფეოდალურ ურთიერთობებში გადააჭარბა შრომით უზრუნველყოფილი სერვისის ღირებულებას. ანუ ისინი უფრო რენტას იყენებდნენ ურთიერთობაში ფეოდალებთან, ვიდრე შრომით ვალდებულებას.
და მეორე მთავარი სტიმული, რამაც საბაზრო ლოგიკა შემოიტანა ფეოდალურ სოფლებში, გახდათ, როგორც ვახსენე, უფრო მეტ და უფრო მეტი სურვილი ამ ფეოდალების მოეხმარათ ის ფუფუნების აგნები და ის მანუფაქტურული წარმოება, რომელსაც ქალაქში ვაჭრების თავაზობდნენ მათ. ასევე ამ პროცესებს დაერთო მაგალითად დიდი ომიანობა ამ პერიოდში ევროპაში, ეს 100 წლიანი ომი ინგლისსა და საფრანგეთს შორის, მაგალითად 1327-1453 წლებში, რამაც ფაქტობრივად ფეოდალები ამ ადგილობრივ ფეოდალურ მამულებში აღარ იყვნენ ძირითადად, რადგან ისინი ომში იღებდნენ მონაწილეობას, რამაც თავისუფლ უფრო მეტი ბიძგი მისცა გლეხებს, უფრო მეტი მონეტარული საქმიანობით, აი ეს სოციალური სიჭარბე მოსავლის, რომელიც მათ ჰქონდათ, ვთქვათ, მათი მონეტიზაცია მოეხდინათ. ასევე ეს არის პერიოდი, როდესაც მოხდა შავი ჭირი, რომელმაც ევროპის მოსახლეობის მესამედი გაწყვიტა, ასე ვთქვათ, და ამან შედეგად გამოიწვია ის, რომ სამუშაო ძალის ფასი გაძვირდა და მოსახლეობის რაოდენობის შემცირებამ ასევე მიწაზე რენტის ფასიც შეამცირა. რამე თუ მოსახლეობა ნაკლებია, მიწები ბევრია, შესაბამისად, ამან გარკვეული სტიმული მისცა თავიდან ფეოდალებს რენტაზე დაფუძნებული ურთიერთობა, ასე ვთქვათ, ჩაინაცვლებინათ, აღედგინათ ის შრომითი ვალდებულება, რომელიც მანამდე გლეხებს მათ წინაშე ჰქონდათ. რამაც შედეგად გამოიწვია გლეხთა აჯანყებები, შესაბამისად, ეს ნიშნავდა, ეს იყო პერიოდი, როდესაც უკვე ფეოდალურ საზოგადოებები რღვევას განიცდიდა და უკვე წარმოიქმნა გარკვეული კლასები, გარკვეული სოციალური ფენები, რომლებიც ერთმანეთთან ინტერესთა კონფლიქტში მოვიდნენ. მაგალითად, ძალიან ცნობილი ამ პერიოდში სისხლისმღვრელი გერმანულ საფეოდალო ტერიტორიებზე არსებულ გლეხთა აჯანყებები 1520-1525 წლებში, სადაც დაახლოებით 400.000-მდე გლეხი და ყმა იქნა დახოცილი. შესაბამისად, უკვე ეს არის მე-16 საუკუნის დასაწყისი, ეს არის პერიოდი, როდესაც საბაზრო ურთიერთობები იწყება ფეოდალურ სისტემაში, რაც იწვევს ამ ფეოდალური სისტემის ლპობას და მეორე მხრივ წარმოიქმნება მუშათა კლასი, რომელიც უცხო იყო ფეოდალური სისტემისთვის. ის რომ მაგალითად რაღაც ახალი იბადება და ძველი ლპება, ეს ასევე შეგვიძლია ვნახოთ იმდროინდელი დიდი ავტორების ტექსტებშიც, მაგალითად თუ გავიხსენებთ შექსპირის ნაწარმოებების ბატალიების, რომელიც მას აღწერილი აქვს თავის ტექსტებში, მთავარი ცენტრები არა ციხესიმაგრეები, არამედ სავაჭრო ადგილები, სავაჭრო ცენტრებია და მისი ნაწარმოებების მთავარ გმირებს ყოველთვის აქვს რაღაცა ახალი თვისებები, ახალი ეთიკური მომენტები, რომელიც მეტწილად უცხო იყო მანამდე არსებული სისტემებისთვის, ფეოდალური სისტემისთვის. ეს არის მომენტი, როდესაც განსაკუთრებით ინგლისში ამას ახლავს მას ეწოდება enclosure movement. ანუ ერთგვარი საფეოდალო მიწების შემოღობვა და იქ ცხოვრები გლეხებისა და ყმების გაყრა ამ მიწებიდან მიგრაცია ქალაქებში, რათა იქ მაგალითად ფეოდალებმა გადაწყვიტეს მეტი სიმდიდრის, ასე ვთქვათ, აკუმულაციისთვის ცხოვრების გაშვება, რათა იმ დროს ურბანულ ცენტრებში ძლიერდებოდა ტექსტილის ინდუსტრია და შალზე და მსგავს პროდუქტებზე იყო დიდი მოთხოვნა და ასევე რადგან დიდი დაპირისპირება იყო იმ მომენტში უკვე გლეხებსა და ფეოდალებს შორის, თქვა თუ სასოფლო-სამეურნეო მიწაში ჭირდებოდა მეტი სამუშაო ძალა ფეოდალს, ამ შემთხვევაში უფრო ნაკლები სამუშაო ძალით, თქვა ცხოვრების მწყემსით, უფრო დიდ მოგებას ნახავდა ის. ამ პროცესმა ეს მთელი მე-15 საუკუნის განმავლობაში მიმდინარეობს, ამან გამოიწვია ქალაქებში დიდი მიგრაცია ადამიანების, რაც გულისხმობდა შრომელთა კლასს, მეტ სამუშაო ძალას, ქალაქებში არსებული მანუფაქტურული ცენტრებისთვის, სახელოსნოებისთვის, გილდიებისთვის, რომლებიც გარკვეულ მონოპოლისტურ მდგომარეობაში იმყოფებოდნენ მაშინ, ასევე ეს მეტი მიგრაცია ნიშნავდა მეტ ჯარისკაცს, მეტ არმიაში, მეტი დაპყრობითი ომებისთვის, რაც საბოლოო ჯამში მონარქიული ცენტრალური მმართველობის გაძლიერებას მოემსახურა. ეს ასევე ნიშნავდა მეტ კოლონიზაციას და ბუნებრივია შემდგომში მეტ პოტენციურ მყიდველს და მომხმარებელს იმ პროდუქტების, რომელიც იქ იწარმოებოდა. ამ პროცესთან ახლდა გარკვეული რეპრესიული კანონმდებლობის მიღება მონარქიული ცენტრალური მმართველობის მხრიდან, რომელმაც უფრო და უფრო აიძულა ეს სამუშაო ძალა, დაკავებული იყო არა, ვთქვათ, ურბანულ ცენტრებში წარმოებლური ურთიერთობებით და სავაჭრო ურთიერთობებით, არამედ უფრო და უფრო მეტად შეერთებოდა მშრომელთა კლასს და შეეუსო მუშათა კლასის რიგები. ბუნებრივია ამ პროცესთან ახლდა სხვა დიდი მნიშვნელოვანი პროცესებიც, მაგალითად, როგორც იყო ერთგვარი ინტელექტუალური გამოგვიძება, რენესანსის და რეფორმაციის პერიოდი, სადაც გარკვეული ტიპის მეცნიერულმა პროგრესმა, როგორც იყო კომპასის გაუმჯობესება, როგორც იყო ტელესკოპი, სხვა სანაოსნო რუკები და ამ ტიპის მეცნიერულმა პროგრესმა უფრო და უფრო მეტად ხელი შეუწყო ვაჭრობის ინტენსიფიკაციას, ატლანტიკის ოკეანეს
გასწვრივ ახალი სავაჭრო ქსელების აწყობას, იმიტომ რომ ოსმალეთის იმპერიის გამო აბრეშუმის გზა დაიკეტა. ამან გამოიწვია ამერიკის აღმოჩენა, ცნობილი ისტორიული მომენტი, გარდამტეხი ისტორიული მომენტი ევროპის ისტორიაში, რასაც მოყვა კოლონიზაცია და კოლონიზაციას გარდა იმისა, რომ მოყვა ახალი ორგანიზებული სამუშაო ძალის შექმნა, შრომითი ბანაკების ჩამოყალიბება, რამაც კაპიტალის აკუმულაციას ხელი უფრო მეტად შეუწყო, ასევე თავარი რაც შედეგად მოყვა კოლონიზაციას, ეს გახლავთ ოქროსა და ვერცხლის იმპორტი და ასე ვთქვათ, ოქროსა და ვერცხლის მიწოდების მატება ევროპაში, რამაც მე-16-მე-17 საუკუნის დასაწყისში დიდი რაოდენობით ინფლაცია გამოიწვია, მაგალითად ზოგ ტერიტორიაზე ევროპის ეს იყო 150%, ზოგ ტერიტორიაზე 400% პროდუქტებზე ფასის მომატების. რითაც ბუნებრივია ისარგებლა იმ კლასმა, იმ ვაჭართა კლასმა, რომელიც ფლობდა კაპიტალს და პროდუქტების მარაგებს, რომლებზეც იმატებდა ფასები და ამით ბუნებრივია იზარალა იმ ადამიანებმა, რომლებიც რენტაზე, ამ შემთხვევაში მიწათმფლობელი ფეოდალური კლასი, ან შრომაზე, გამომუშავებულ ასე ვთქვათ, ხელფასზე იყვნენ დამოკიდებულნი, რათა პროდუქტებზე ფასის მატებით მათი ასე ვთქვათ ქონება უფასურდებოდა განსხვავებით კაპიტალის მფლობელთა კლასისგან. საბოლოო ჯამში იმისთვის რომ ასე ვთქვათ კაპიტალიზმი საბოლოოდ ფორმირებულიყო, აი ეს პროცესი საბოლოოდ ასე ვთქვათ შეუქცევადი ამხდარიყო, კაპიტალის აკუმულაციამ გამოიწვია უფრო მეტი მოგების განაპირობა უფრო მეტი მოგება. უფრო მეტი მოგება, ბუნებრივია უფრო მეტი კაპიტალის აკუმულაცია გამოიწვია და ეს ქათმის და კვერცხის ასე ვთქვათ ურთიერთმიმართება საიდანაც უნდა პრიმიტიული აკუმულაციიდან უნდა დაწყებულიყო. შესაბამისად 4 ძირითადი მომენტი შეგვიძლია გამოვყოთ ევროპის ისტორიიდან. პირველი ეს გახლავთ ვაჭრობის ზრდა, ურბანული ცენტრების ფორმირება, მეორე როგორც ვახსენეთ ეს გახლავთ putting out სისტემის ჩამოყალიბება, როდესაც ვაჭრებმა დაიწყეს წარმოების სფეროზე კონტროლის დამყარება და სამუშაო ძალის შექმნა, ანუ მუშათა კლასის ფორმირება. მესამე ეს გახლავთ როგორც ვახსენეთ ეს enclosure მოძრაობა, ანუ შემოღობის მოძრაობა, ანუ როდესაც ფეოდალებმა აიძულეს საკუთარი ასე ვთქვათ მამულებიდან გამოედევნათ ყმები და გლეხები და ამან გამოიწვია მიგრაცია ქალაქებში და უფრო მეტად გააძლიერა სამუშაო კლასი და მეოთხე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რამაც საბოლოო ჯამში კაპიტალის აკუმულაცია შეუქცევადი გახადა, ანუ კაპიტალისტური კლასი გააძლიერა, ეს გახლავთ ინფლაცია, რომელიც მოყვა ახალი ტერიტორიებიდან, ახალი კოლონიებიდან გაზრდილი ოქროს და ვერცხლის შემოტანას. რამაც საბოლოო ჯამში ძალაუფლება გაუძლიერა ბურჟუაზიულ კლასს. ერთი სიტყვით მე-16 საუკუნის დასაწყისი 1500 წელი ეს არის წყალგამყოფი ეტაპი, როდესაც რაღაცა ძველი იწყებს ლყობას და ახალი იწყებს განვითარებას. მაგალითად, ამ პროცესთან ახლავს ასევე უკვე ცენტრალური მონარქიები, ძლიერი სახელმწიფოს ფორმირება, რომელიც მთელ ამ სავაჭრო ურთიერთობებს უფრო და უფრო მეტად უჭერს მხარს. და ერთგვარი კოალიცია გება, როგორც ვაჭართა კლასს, ასევე მონარქებს შორის. რამეთ უფრო და უფრო მეტ ომებს სჭირდება დაფინანსება, შესაბამისად, ახალი ბურჟუაზიული კლასი, ახალი კაპიტალისტური კლასი იყო ის ფულადი წყარო, რომელსაც შეეძლო დაეფინანსებინა ცენტრალური მმართველობის საჭიროებები ომების პერიოდში. ეს არის ასევე პერიოდი, როდესაც უკვე ნელ-ნელა ეს კლასობრივი დაახლოება ხდება და მაგალითად ამ დროს იწყებს უკვე მე-17 საუკუნეში უკვე იწყებს ფორმირებას ცენტრალური ბანკები, რომელიც თავის დროზე კერძო ბანკები იყო, რომლებიც დაარსდა კაპიტალისტური კლასის მხრიდან იმიტომ, რომ ძალიან მომგებიანი იყო ცენტრალური მმართველობის სახელმწიფოს ვალების მომსახურება. შესაბამისად, უკვე გარკვეული კლასობრივი ფორმირება ხდება მონარქებსა და ბურჟუაზიულ კლასს შორის. ერთის მხრივ ვაჭართა ბურჟუაზიული კლასი დაინტერესებული იყო იმაში, რომ დახმარებოდა კოალიცია შეეკრა მთავრობასთან, ცენტრალურ მმართველობასთან, რამე თუ ცენტრალური მმართველობა მას ეხმარებოდა ახალი სავაჭრო ბაზრების ათვისებასა თუ იქ ძალაუფლების გამტკიცებაში. სწორედ ამ პროცესს მოყვა შემდგომ უკვე დიდი ასე ვთქვათ კომპანიების შექმნა, ეგრეთ წოდებული პირველი კორპორაციები, ხო, მაგალითად ჰოლანდიელებმა შექმნეს აღმოსავლეთ ოსტ-ინდოეთის კომპანია, ასევე ბრიტანული ოსტ-ინდოეთის კომპანია, რომელთაც სახელმწიფო უჭერდა მხარს, ქონოდა მონოპოლიური პოზიციები ახალ სავაჭრო ბაზრებზე, რომელსაც უნდა უზრუნველყო, ასე ვთქვათ, ამ სახელმწიფოების მომგებიანი სავაჭრო ბალანსი, რომელიც იყო მთავარი გამდიდრების წყარო იმ დროინდელი მერკანტილისტური, ასე ვთქვათ, აზროვნებით. ეს არის მერკანტილიზმის ეპოქა, როდესაც, როგორც მოგახსენეთ,
სავაჭრო კაპიტალიზმი იწყებს ფორმირებას. მერკანტილიზმი იმიტომ რომ ჯერ სავაჭრო კაპიტალიზმი და წარმოების ასე ვთქვათ სფერო ცალცაკია და ძირითადად გამდიდრება საზოგადოებაში სახელმწიფოს გამდიდრებას იმდროინდელი მერკანტილისტი ასე ვთქვათ ინტელექტუალები თუ სახელმწიფო მოღვაწეები უყურებდნენ ვაჭრობის სფეროში. თუმცა მერკანტილიზმის ეპოქაც იყოფა სხვადასხვა ეტაპად. მაგალითად მერკანტილიზმის დასაწყის პირველ ეტაპს ეწოდება ბულიონიზმი. ბულიონიზმი დაკავშირებულია შეხედულებასთან, როდესაც სიმდიდრეს განსაზღვრავს ოქრო ვერცხლის რაოდენობა. შესაბამისად, რადგანაც უფრო და უფრო მზარდ სავაჭრო ურთიერთობებს მე-15-მე-16 საუკუნის დასაწყისში მოჰყვა უფრო და მეტი ოქრო ვერცხლის გადინება ქვეყნის გარეთ, რადგანაც უფრო და უფრო გაიზარდა მოთხოვნილება იმპორტირებულ პროდუქციაზე. ამან გარკვეულწილად ფულის კრიზისი წარმოქმნა ევროპულ სახელმწიფოებში, დასავლეთ ევროპის საზოგადოებებში. შესაბამისად, იმდროინდელი პირველი თაობის მერკანტილისტი მოაზროვნეები, მაგალითად გავიხსენოთ იტალიელი, ასე ვთქვათ, სიცილიელი ინტელექტუალი ანტონიო სერა, რომელსაც ეკუთვნის პირველი, ასე ვთქვათ, ტრაქტატი, ასე ვთქვათ, პირველი სრულყოფილი ანალიზი იმისა, თუ მაგალითად რატომ ხდებოდა ისე, როდესაც ქვეყნები, რომლებიც არ აწარმოებდნენ ოქროსა და ვერცხლს, ანუ არ მოიპოვებდნენ მას, ვთქვათ, ოქროსა და ვერცხლის მაღაროებიდან. რატომ ხდებოდა ისე, რომ საბოლოო ჯამში სავაჭრო ურთიერთობების შედეგად ეს ოქრო და ვერცხლი თავდებოდა მიდიოდა იმ ქვეყნებში, რომლებიც არ აწარმოებდნენ, არ მოიპოვებდნენ მას, მაგალითად ინგლისში. და ანტონიო სერას ანალიზით ამის მთავარი განმაპირობებელი არა სხვადასხვა ქვეყნებს შორის გაცვლითი კურსის სხვაობა, არამედ ამ ქვეყნების უარყოფითი სავაჭრო სალდო იყო. ესე იგი, ეს ქვეყნები მოიხმარდნენ უფრო მეტს იმპორტირებული თვალსაზრისით, ასე ვთქვათ, შემოქონათ უფრო მეტი საქონელი, ვიდრე მათ გაქონდათ, რაც საბოლოო ჯამში იწვევდა ოქრო-ვერცხლის ქვეყნიდან გასვლას. იმ დროინდელ საზოგადოებებში ფული, ეს მონეტა, ოქრო-ვერცხლის მონეტები იყო. შესაბამისად, ანტონიო სერას ანალიზით სახელმწიფოს რაც უნდა გაეკეთებინა, გახდათ ის, რომ შეექმნა ისეთი ეკონომიკური საგარეო სავაჭრო პოლიტიკური ასე ვთქვათ დიზაინი ურთიერთობის, სადაც შემოიტანდა უფრო ნაკლებს, რაც შეიძლება და უფრო ნაკლებს და გაიტანდა საექსპორტო პროდუქციაზე მანუფაქტურულ წარმოებას, რაც საბოლოო ჯამში დამთავრდებოდა ისე, რომ ეს ქვეყანა უფრო მეტ ოქრო-ვერცხლს მიიღებდა. აი ეს ანუ მერკანტილისტური აზროვნებით სიმდიდრე ეს არის ზღრული, რადგანაც იმდროინდელი საზოგადოება მოიხსენიათ მანუფაქტურული წარმოების თვალსაზრისით დიდი შესაძლებლობები არ ჰქონდათ. შესაბამისად, რადგანაც ფულადი ურთიერთობა მხოლოდ ოქრო და ვერცხლი იყო, მათი წარმოდგენით სამყაროში ეს სიმდიდრე არის ზღრული, რომელიც განსხეულებულია ოქროში და ვერცხლში და ამიტომ სახელმწიფოს ინტერესი უნდა იყოს, რაც შეიძლება მეტი ოქროს და ვერცხლის დაგროვება საკუთარ ქვეყანაში. შესაბამისად, პირველი თაობის მერკანტილისტური აზროვნებით სახელმწიფოებმა აკრძალეს ოქროს და ვერცხლის ექსპორტი. მაგალითად, ესპანეთმა მე-16 საუკუნის პერიოდში ისეთი სასტიკი სასჯელიც კი დააწესა ექსპორტის გატანაზე, ოქრო-ვერცხლის ექსპორტზე, როგორც აი მაგალითად სიკვდილიც კი. თუმცა უკვე ამერიკის აღმოჩენამ და კოლონიების განვითარებამ და იქ ამერიკის ტერიტორიაზე ოქრო-ვერცხლის მოპოვების ზრდამ, რაც შემდეგ ესპანელებმა და პორტუგალებმა იმპორტის სახით შემოიტანეს ევროპაში და შემდეგ უკვე ამის გავრცელება მოხდა სავაჭრო ურთიერთობების შედეგად ევროპის სხვა ქვეყნებში, ერთგვარი მოხსნა ოქროს და ვერცხლზე გარკვეული ფულად დეფიციტი და პირიქით ინფლაცია გამოიწვია მე-15-მე-16 საუკუნის მთელი ეს პერიოდი ხასიათდება როგორც მოგახსენეთ დიდი ინფლაციით, რითაც ყველაზე მეტად მოგებული დარჩნენ ვაჭართა კლასი, რომელთა კაპიტალიც ასე ვთქვათ გაძვით და რომელთა კაპიტალზე, პროდუქტების მარაგებზე ფასი გაიზარდა. უკვე შემდგომ პერიოდში, როდესაც უკვე ინგლისმა მოხსნა გარკვეული რეგულაციები ოქრო-ვერცხლის ექსპორტზე, ამას უკვე შემდგომ ესპანეთშიც მოყვა გარკვეული რეგულაციების მოხსნა, შემდგომი მერკანტილისტური აზროვნებით უკვე ქვეყნის მთავარი, ასე ვთქვათ, ორიენტირი უნდა გამختارიყო სავაჭრო ბალანსი. ანუ ამ ქვეყნებმა დაიწყეს მონოპოლიური კომპანიების შექმნა იმისთვის, რომ მონოპოლიური კომპანია, სადაც გაერთიანდებოდა ყველა ვაჭარი, თქვათ ყველა კაპიტალისტი, ყველა ასე ვთქვათ მანუფაქტურული მწარმოებელი, რათა მათ ცალცაკე არ დაეწყოთ ერთმანეთთან კონკურენტუნარიან მდგომარეობაში ყოფნით, არ დაეწყოთ ვაჭრობა სხვადასხვა ქვეყნებთან და ამით
საკუთარი, ასე ვთქვათ, ქვეყნის წარმომადგენლების, ვთქვათ, კაპიტალისტების პროდუქტებზე ფასები დაეგდოთ. ესე იგი, მერკანტილისტური აზროვნებით სინდიდის განმაპირობებელი არის ვაჭრობა და განსაკუთრებით ეს მომდინარეობს ფასიდან, ანუ ესე იგი, მოგებას განაპირობებს ფასი. რადგანაც იმდროინდელი სავაჭრო ურთიერთობები იყო შემდეგნაირი, ისინი ყიდულობდნენ რაღაცა პროდუქციას ერთ ადგილას, ვთქვათ, და მე ყიდნენ სხვა ადგილას უფრო მაღალ ფასში. და ასე ვთქვათ, იმდროინდელი სავაჭრო კაპიტალისტური ლოგიკით მოგებას განაპირობებდა ფასის სხვაობა. შესაბამისად, რაც უფრო მეტი და მეტი კონკურენტი ემატებოდა ამ სისტემას, ეს კონკურენცია უფრო და უფრო მეტად დაბლა აგდებდა ფასს, რაც მოგების რაოდენობასაც დაბლა წევდა ცხადია. ამიტომ ამ ქვეყნების ლოგიკით იმისთვის რომ გარკვეული ასე ვთქვათ ურთიერთობებიდან დაეზღვიათ ეს ვაჭრები, მათ შექმნეს ერთგვარი გილდიები, დიდი კომპანიები, სადაც აეგზალა ყველას ცალ-ცალკე ვაჭრობა და ისინი უნდა გაერთიანებული იყვნენ ერთ ასოციაციაში, ერთ წარმომადგენლობაში. რამე თუ ერთის მხრივ ერთი წარმომადგენლით, ერთი ვთქვათ მონოპოლიური კომპანიით უფრო ადვილად მოახდენდა მაგალითად ინგლისი ფასის განსაზღვრას მეორე ქვეყანასთან ურთიერთობაში და მეორე მხრივ ასევე ერთი ადამიანი უფრო ნაკლებ ფასში წარმოიღებდა იმპორტირებულ პროდუქციას. ამ ლოგიკაზე დაფუძნებით უკვე წარმოიქმნა განვითარდა მერკანტილისტური სისტემა, რომელიც დაეფუძნა მონოპოლიურ კომპანიებს. და აი ამ პროცესის შედეგი იყო, როდესაც მაგალითად ბრიტანეთმა დაარსა ოსტინ დუეტის კომპანია, მეორე მონოპოლიური კომპანია, ასე ვთქვათ, ცალკე გეოგრაფიული სფეროსთვის, მაგალითად კანადის ტერიტორიაზე არსებული კოლონიებთან ვაჭრობისთვის და ასევე ამ მერკანტილისტური ლოგიკით მათ ასევე აუგრძალეს გარკვეული ყოველგვარი სავაჭრო ურთიერთობები კოლონიებს ერთმანეთთან. რამე თუ ცხადი ამათ ფასი არ მოეხდინა გავლენა და რაც უკვე საბოლოო ჯამში მოგების ვარდნასაც გამოიწვევდა. შესაბამისად, მერკანტილისტურმა, ასე ვთქვათ, ეკონომიკურმა აზროვნებამ შექმნა ერთგვარი სამკუთხედოვანი ურთიერთობები, სავაჭრო ურთიერთობები, შესაძაც კოლონიიდან შემოქონდათ ნედლეული, კოლონიას აკრძალული ჰქონდა სხვა კოლონიებთან, ან სხვა სახელმწიფოებთან ნებისმიერი სავაჭრო ურთიერთობა, ისინი მხოლოდ მათთან ვაჭრობდნენ. მეორე მხრივ თვითონ მაგალითად ინგლისი ამ ნედლეულს გარდაქმნიდა საბოლოო პროდუქტად, მანუფაქტურულ წარმოებად და ის შემდგომ ისევ კოლონიაში მიდიოდა ექსპორტზე, ხო? ამით ინგლისი ამას აკეთებდა, იმიტომ რომ ამით უფრო მეტი ოქრო და ვერცხლი დაეტოვებინა, უფრო მეტი, ასე ვთქვათ, სიმდიდრე იმდროინდელი გაგებით მოეზიდა ქვეყანაში. და ცხადი ამ სამკუთხოვანი სავაჭრო სისტემა ამას ქვია, იმიტომ რომ აფრიკიდან, თქვათ, მას მოყავდა მონები იმისთვის, რომ კოლონიებში მოეხდინა გარკვეული ნედლეულის წარმოება იაფად, რათა საბოლოო პროდუქტის ფასი ყოფილიყო იაფი, იმიტომ რომ ეს მუშახელი იყო მონობის შედეგად მიღებული სამუშაო ძალა. ეს მომენტი გახდა წამყვანი მთავარი მომენტი, როდესაც კაპიტალიზმმა უკვე გარკვეული საბოლოო სისტემური ფორმა მიიღო დასავლურ ქვეყნებში და ამან საბოლოოდ უკვე შეარყია ფეოდალური სისტემა. მაგალითად, თუ ჩვენ ვნახავთ იმდროინდელ მერკანტილისტ ავტორებს, მაგალითად, როგორიც იყო ცნობილი თომას მუნი, რომელიც ამ ბრიტანული ოსტ-ინდუეთის კომპანიის დირექტორიც იყო, მის ასე ვთქვათ ტექსტებში, მაგალითად 1728 წელს დაწერილ ტექსტში ინგლისის სიმდიდრე მისი ვაჭრობის შედეგად ის აღნიშნავს, ის ერთგვარ რეკომენდაციას იძლევა, თუ რა არის სწორი ეკონომიკური პოლიტიკა, რომელიც ქვეყანამ უნდა განახორციელოს მეტი გამდიდრებისკენ. ეს არის იმპორტის მაქსიმალურად შეზღუდვა, იმ ნედლეულის, რომელიც საჭიროა მანუფაქტურული წარმოებისთვის, თუ საჭიროა ექსპორტზე შეზღუდვაც, რადგანაც მთლიანად მოხმარებოდა ადგილობრივ მანუფაქტურულ ინდუსტრიებს, რათა ამით შექმნილიყო საბოლოო პროდუქტი, რომელიც ძვირად გაიყიდებოდა უცხოეთში. შესაბამისად, ამ ტიპის მერკანტილისტურმა პერიოდმა ერთი მხრივ შექმნა ძლიერი ცენტრალური მმართველობა, ხოლო მეორე მხრივ ამ ძლიერმა ცენტრალურმა მმართველობამ ხარი დაუჭირა ამ სავაჭრო მონოპოლიურ კომპანიებს საგარეო ვაჭრობაში, რამაც სხვადასხვა ქვეყნებს შორის ბუნებრივია მეტი დაპირისპირება გამოიწვია, ბუნებრივია ამ დაპირისპირებებში და ამ ახალ ომებში მონარქები ამ თავიანთ ომებს აფინანსებდნენ ვაჭრების მიერ დაარსებული ბანკების მეშვეობით და მათ შორის უკვე საბოლოო ურთიერთობებმა განაპირობა ერთგვარი ძალაუფლების ღერძის გადასვლა ფეოდალებიდან სავაჭრო ვაჭართა ახალი კაპიტალისტური კლასის მხარეს. როგორც მანამდე აღვნიშნეთ, სავაჭრო ურთიერთობები, ესე იგი სავაჭრო კლასი უკვე იწყებს წარმოების სფეროს კონტროლს, იმიტომ რომ თქვათ მიწოდების
ჯაჭვის კონტროლი, სანდოობა და სტაბილურობაზე კონტროლი მოახდინონ. ამ დროს უკვე და ეს ასევე ხასიათდება დიდი, ასე ვთქვათ, ახალი ტიპის სავაჭრო ურთიერთობების გაძლიერებით, რომელმაც ბევრი, ასე ვთქვათ, კონკურენტი წარმოშვა ვაჭრობაში, ოდესაც თქვა მაგალითად კონკრეტულ პროდუქციაზე ფასი მაღალი იყო და ამით მდიდრდებოდა კონკრეტული, ასე ვთქვათ, ვაჭართა კლასი, ეს იწვევდა ამ სფეროში სხვა ვაჭრების შემოსვლას, რადგანაც ამ სავაჭრო კონკრეტული საქმიანობით მომგებიანი იყო, ასე ვთქვათ, ურთიერთობები და ამ ყველაფერ მიუხედავად იმისა, ყველაფერს აკეთებდნენ გარკვეული მონოპოლიების შექმნით, აეგრძალათ სხვა ვაჭრებისთვის, კონკურენტებისთვის გარკვეული სავაჭრო ურთიერთობები, რათა ფასი არ დავარდნილი იყო, რადგან ფასი იყო მთავარი მოგების გამსაზღვრავი. ამან გარკვეულწილად სხვადასხვა ტერიტორიაზე გარკვეული ფასების ასე გათანაბრება და დაწევა გამოიწვია, რასაც უკვე მოყვა ერთგვარი ცვლილება მერკანტილისტურ აზროვნებაში და მეორე მნიშვნელოვანი ცვლილება, რომელიც მოყვა ამ პროცესს გახდა ის, რომ მონოპოლიები, ასე ვთქვათ, გილდიები, რომელიც მონოპოლიურ მდგომარეობაში ერთგვარ ფეოდალურ სისტემას და ასე ვთქვათ, კათოლიკური პატერნალისტული, კათოლიკური ეკლესიის მიერ მატარებელი პატერნალისტული, ასე ვთქვათ, სულისკვეთებით იყო, ასე ვთქვათ, გაჯერებული, რადგანაც გილდიების მთავარი მიზანი მოგებაზე ორიენტირებული ურთიერთობები არ იყო, არამედ სოციალური სტატუსის და არსებული, ასე ვთქვათ, ფეოდალური საზოგადოების სისტემის შენარჩუნება იყო მისი მთავარი, ასე ვთქვათ, მიზანი და ამ იერარქიების შენარჩუნება, მაგრამ სავაჭრო ურთიერთობების ინტენსიფიკაციას მოყვა ურბანიზაციის და ქალაქში სამუშაო ძალის და ახალი სავაჭრო კლასის ზრდის კონტექსტიც, რაც უფრო და უფრო კონკურენტულ მდგომარეობაში ამყოფებდა ამ გილდიებს, რომლებიც ცდილობდნენ ნებისმიერი ალტერნატიული კონკურენტული სავაჭრო ურთიერთობები დაებლოკათ და აეძულებინათ უფრო და ეს ასე ვთქვათ მზარდი ადამიანთა მასები იმისთვის რომ გამხდარიყვნენ ასე ვთქვათ შეერთებოდნენ მუშათა კლასს, რომლებიც ამ გილდიებში იქნებოდნენ გაერთიანებული. შემდგომში ამ გილდიების განვითარებამ გამოიწვია მანუფაქტურული უნარების და მანუფაქტურული ასე ვთქვათ შესაძლებლობების განვითარებამ წარმოქმნა ერთგვარი კლასობრივი დაყოფა არსებულ გილდიებში, ერთი მხრივ ასე ვთქვათ ხელმძღვანელები, მთავარი ასე ვთქვათ ოსტატები, რომლებიც იქცნენ ხელმძღვანელებად ამ გილდიების, მეორე მხრივ უფრო და უფრო მზარდი სამუშაო ძალა, უფრო და უფრო მზარდი მუშათა კლასი და უკვე ასპარეზზე გამოვიდნენ გილდიათა ხელმძღვანელები, რომელთაც უკვე შეეძლოთ მათ მიერ ნაწარმოები, მანუფაქტურული წარმოების საექსპორტო, ასე ვთქვათ, ჯაჭვის შექმნა და თავად გაყიდვა ამ პროდუქციის. რამაც ერთგვარი ასე ვთქვათ ცვლილება გამოიწვია მერკანტილისტურ აზროვნებაში, რამე თუ მათ უკვე ახალ რეალობაში სულადად აღარ აწყობდათ არსებული პატერნალისტური რეგულაციები და ფეოდალური მონარქიული ასე ვთქვათ სისტემის მიერ დაწესებული შეზღუდვები, მათ უკვე ამ ახალი ტიპის სავაჭრო საბაზრო ურთიერთობებში ერთგვარ წინააღმდეგობას უწევდა. და ასევე ისინი იყვნენ ასე ვთქვათ ახალი ტიპის კაპიტალისტები, რომელთა ინტერესიც იყო სხვა, ვიდრე წინამორბედი სავაჭრო ვაჭარი კაპიტალისტების, ასე ვთქვათ, რადგანაც ისინი აკონტროლებდნენ უკვე როგორც სავაჭრო კაპიტალს, ასე ვთქვათ, სავაჭრო საბაზრო, ასე ვთქვათ, ჯაჭვს, როგორც იყო მაგალითად კაპიტალი, მარაგები, საქონლის, მანუფაქტურული ნაწარმის, ასევე სატრანსპორტო საშუალებების მარაგები, ისინი ჩართული იყვნენ უკვე ყიდვა-გაყიდვაში, ასევე ისინი აკონტროლებდნენ წარმოების სფეროსაც და მათი მოგების მთავარი, ასე ვთქვათ, საფუძველი გახდა არა ფასი, არამედ მათი მოგების, ესე იგი მათი მოგება მიხვდნენ ისინი აღმოაჩინეს, რომ მათი მოგების წინაპირობას წარმოადგენდა სამუშაო ძალის ფასი, ასე ვთქვათ, რაც უფრო იაფი დაუჯდებოდათ სამუშაო ძალა, მით უფრო ასე ვთქვათ, მეტად კონკურენტუნარიან ფასს წარმოქმნიდნენ ისინი საბაზრო ურთიერთობებში და მეტ მოგებას მიიღებდნენ. შესაბამისად, მერკანტილიზმის უკვე ბოლო პერიოდში მთელი რიგი ცვლილებები მოხდა ეკონომიკურ აზროვნებაში, რომელიც ფასსა და მოგებას უკავშირებს არა ყიდვა-გაყიდვას, არამედ შრომას, შრომის ფასს. როგორც ვახსენეთ, ადრეული მერკანტილისტები ყიდვა-გაყიდვას უკავშირებდნენ მოგებას და ფასს, რადგანაც სწორედ ფასი იყო მათი მოგების მთავარი წინაპირობა, რადგანაც მთელი მე-15-მე-16 საუკუნე მიდიოდა ინფლაცია და როდესაც დღეს იყიდე რაღაცა პროდუქცია და თქვა სხვა პერიოდში გაყიდე, ამ ფასის ცვლილებამ, რადგანაც ინფლაციის შედეგად ფასი ასე ვთქვათ მზარდი იყო, დიდი მოგება მოგანიჭა. შესაბამისად, მთელი აზროვნებაც
მიმართული იყო ამ ანალიზისკენ, ყიდვა-გაყიდვის სფეროში არსებული მოგების და სიმდიდრის წარმოქმნაზე. მაგრამ უკვე ახალი ტიპის კაპიტალისტებისთვის მოგებას არა ფასის სრულება, რომელიც ზარდი აღარ იყო, თქვა ეს ფასი ამას ორი პირობა განაპირობებდა, ერთი კონკურენცია, ფასები გაათანაბრა თითქმის ყველა ტერიტორიაზე და მეორე მხრივ უკვე სამუშაო ძალაზე ქონდა კონტროლი და შრომის ფასი განაპირობებდა შენ საბოლოო მოგებას. რამაც უკვე მნიშვნელოვანი ცვლილება გამოიწვია მერკანტილისტურ აზროვნებაში და ნელ-ნელა დაიწყო ინდივიდუალისტური კულტურის პროპაგანდა, ასე თქვა, ამ ახალმა ტიპის ბურჟუაზიულმა საშუალო კლასმა ერთგვარად წინააღმდეგობაში მოსვლა დაიწყო არსებულ სისტემასთან. ამასთან დაერთო ამ პროცესმა მთლიანობაში განაპირობა ამ ახალი ტიპის კლასის წარმოქმნამ და ამ საბაზრო ურთიერთობების განვითარებამ განაპირობა ორი მნიშვნელოვანი რაღაცა, რომელიც მოხდა ევროპაში. პირველი, გარკვეული ფილოსოფოსები, ინტელექტუალები, გარკვეული ავტორები, რომლებიც უკვე წერდნენ და საუბრობდნენ ადამიანის ეგოისტურ ბუნებაზე, რომ ადამიანი ეს არის ადამიანის ბუნებითი მდგომარეობა, საკუთარი ინტერესების მაქსიმიზაცია, საკუთარი ინტერესების მიხედვით ხელმძღვანელობა მის საქმიანობაში და ასევე მაგალითად 1651 წელს ყველასთვის ცნობილმა თომას ჰობსმა გამოსცა ლევიათანი, სადაც საუბარია იმაზე, რომ ადამიანი ეგოისტია, ინდივიდუალისტია და ასე ვთქვათ, სახელმწიფო არის საჭირო იმისთვის, რომ მათ შორის ასე ვთქვათ, მოხდეს გარკვეული კონტრაქტის იძულება. შემდგომ უკვე ჯონ ლოკი და სხვა ასე ვთქვათ, ფილოსოფოსები, რომლებიც კონცენტრირდნენ ადამიანის ასე ვთქვათ, საკუთარ ინტერესზე ორიენტირებაზე და ასევე კონცენტრირდნენ საკუთრებაზე, როგორც ადამიანის ბუნებით უფლებაზე. მეორე მხრივ იწყება უკვე ახალი ეკონომიკური აქტივობა, რომელიც წინააღმდეგობაში მოდის არსებულ პატერნალისტურ ასე ვთქვათ, შეზღუდვებთან, რეგულაციებთან. ეს არის ეკონომიკის სფერო და მეორე მხრივ ამ ახალ ბურჟუაზიულ კლასს ჭირდებოდა გარკვეული მორალური, ასე ვთქვათ, მუხრუჭების მოხსნა ამ ტიპის ურთიერთობებზე, იმიტომ რომ ამ ტიპის ეკონომიკური მოგებაზე ორიენტირებული ეკონომიკური ურთიერთობებს ბუნებრივია ზღუდავდა გარკვეული კათოლიკური, ასე ვთქვათ, რელიგიური წარმოდგენები, ზოგადად ეკონომიკის ადამიანის ცხოვრების შესახებ. აი ეს მორალური შეზღუდვები მოხსნა პროტესტანტული, ასე ვთქვათ, რელიგიის განვითარებამ, განვრცობამ ევროპაში, განსხვავებით კათოლიკური ეკლესიისგან და კათოლიკური სწავლებისგან, პროტესტანტული სწავლება ადამიანს ეუბნებოდა რას, რომ ასე ვთქვათ, შენ განისჯები არა შენი საქმიანობის მიხედვით, შენი ქცევის მიხედვით, რომელიც კათოლიკური ეკლესიის შემთხვევაში გულისხმობდა რიტუალებზე სიარულს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სადაც ეკლესია იყო თავარი მაცხონებელი შენი, რომელიც განაპირობებდა შენს ასე გადარჩენას, ხო, შენ სულიც გადარჩენას. ამიტომ ეკლესიას ჰქონდა ძალაუფლება. და პროტესტანტული სწავლების მეშვეობით პირიქით, ანუ მთავარი არის არა შენი საქციელი, არამედ შენი რიტუალებში ჩართვა, არამედ თავი არის ის, შენ ფიქრობ გულის სიღრმე, შენი გულწრფელობა, ანუ შენი განიჯები შენი რწმენით. და შენი რწმენა პროტესტანტული სწავლებით არის შენი გულის ნადები, შენი სიმართლე. და შენ ამიტომ შენს თავთან მართალი უნდა იყო. შესაბამისად, როდესაც ამ ახალმა კლასმა, ახალმა ბურჟუაზიამ ჩაიხედა საკუთარ გულში, მან აღმოაჩინა, რომ ეს ეკონომიკური მისწრაფება, ეს საქმიანობა, ეს ტოლვა, ეკონომიკურ მოგებაზე ორიენტირებული ტოლვა, რომელსაც მორალურად ამოხრუჭებდა კათოლიკური ეკლესია, ძალიანაც მოსწონდა ღმერთს. ანუ პროტესტანტულმა ეთიკამ, რელიგიურმა ეთიკამ თლიანად მოხსნა გარკვეული მორალური შეზღუდვები ახალი ტიპის ბურჟუაზიულ მოგებაზე ორიენტირებულ ეკონომიკურ საქმიანობაზე. და ამას ბუნებრივია სხვადასხვა საზოგადოებრივ სფეროზე ქონდა გავლენა. მაგალითად, გავიხსენოთ 1714 წელს დაწერილი ბერნარდ მანდევილის ძალიან ცნობილი ტექსტი სახელწოდებით ფუტკრების იგავი. ანუ კერძო ცოდვები საჯარო სიკეთე. სადაც ბერნარდ მანდევილი ამბობს იმას, რომ ის მორალური შეხედულებები, რომელიც ძველ დროში, თქვათ, ოდესაც კათოლიკური ეკლესიას ჰქონდა დიდი გავლენა, შეზღუდული იყო და ასე ვთქვათ, შეჩვენებული იყო. ახალ დროში ამ რომელსაც შეგვიძლია დავარქვათ ირონიულად პირადი ცოდვები, ეგოიზმი, საკუთარი ინტერესების მაქსიმიზაცია და ასე შემდეგ, რომელიც ძველად მორალურად შერწყმული იყო და დამოხრუჭებული იყო. ამ ტიპის ურთიერთობებს მოქონდა საჯარო სიკეთე. ანუ მოგებაზე ორიენტირებული საქმიანობა საბოლოო ჯამში ხელს უწყობდა კაპიტალის აკუმულაციას, კაპიტალის აკუმულაცია თავის მხრივ ხელს უწყობდა პროდუქტიულობის ზრდას და საბოლოო ჯამში ეს საჯარო სიკეთეს ქმნიდა. ერთგვარ სოციალურ ჰარმონიას უწყობდა ხელს. შესაბამისად, უკვე იწყება მთელი ტიპის ეკონომიკური ტექსტების შექმნა, რომელიც ამბობს იმას, რომ ერის სიმდიდრეს
განაპირობებს არა სახელმწიფოს მხრიდან პატერნალისტული ჩარევა ეკონომიკაში, გარკვეული მონოპოლიური, ასე ვთქვათ, ასოციაციების თუ მონოპოლიური ურთიერთობების ხელშეწყობა, რომელიც მერკანტილიზმისთვის იყო დამახასიათებელი, არამედ საყოველთაო კეთილდღეობას განაპირობებს ინდივიდუალიზმი და ადამიანის ინდივიდუალურ ინტერესებზე, ეგოისტურ ინტერესებზე კონცენტრირება, რომელიც საბოლოო ჯამში საყოველთაო კეთილდღეობას მოიტანს. ეს არის პროცესი, როდესაც ძლიერდება ტექნოლოგიური, ასე ვთქვათ, გამოგონებები, ეს არის პროცესი, როდესაც მაგალითად урбанизაციის ხარისხი, ასე ვთქვათ, იზრდება, რადგან მანუფაქტურული წარმოებების განვითარება, სავაჭრო ურთიერთობების განვითარებასთან ერთად ქმნის урბანულ ცენტრებში მეტი სამუშაო ძალის ორგანიზებას, სავაჭრო ურთიერთობების განვითარება იწვევს შრომის დანაწილებას, შრომის სპეციალიზაციას, შესაბამისად ხდება ეკონომიკურ აზროვნებაში გადატრიალება. ეს არის კონტექსტი, როდესაც სცენაზე ჩნდება ადამ სმიტი, რომელიც ამ პროცესებზე დაკვირვებით იმ დროინდელ ავტორებიდან ყველაზე უკეთესად და სისტემატიზირებულად კრავს ამ წარმოდგენებს, დაახლოებით 100-მდე ავტორის ციტირება აქვს ადამ სმიტს გაკეთებული ამ ტექსტში, თავის წიგნში, გამოკვლევა ხალხთა სიმდიდრის ბუნებისა და მიზეზთა შესახებ და ის ყველაზე სისტემატიზირებულად წარმოგვიდგენს კაპიტალისტური ახალი ტიპის სოციალური და ეკონომიკური წესრიგის მახასიათებლებს. ეკონომიკურ აზროვნებაში უკვე იწყება ფუნდამენტური ცვლილება, როდესაც სიმდიდრის და მოგების წყარო ხდება არა, ასე ვთქვათ, ყიდვა-გაყიდვა, არა ვაჭრობის სფერო, არამედ ეკონომიკური აზროვნება უყურებს სიმდიდრის წარმოქმნას წარმოების, ასე ვთქვათ, სფეროში, სადაც ძირითადად ღირებულებას განაპირობებს შრომა. რადგანაც სამუშაო ძალა შრომა არის ის მთავარი ფაქტორი, რომელიც წარმოქმნის ნებისმიერი, ასე ვთქვათ, საგნის ღირებულებას. რაც ამ საგანს, ასე ვთქვათ, საბაზრო პროდუქტად გარდაქმნის სწორედ სამუშაო ძალა. თუმცა, სანამ ადამ სმიტზე განდავალთ, უშუალოდ შევეხებით ადამ სმიტს, მოკლედ, მანამდე ასევე აუცილებლად უნდა შევეხოთ ფრანგი ფიზიოკრატების, ასე ვთქვათ, ეკონომიკურ სკოლას, რომელმაც მნიშვნელოვანი გავლენა ასევე მოახდინა ადამ სმიტის ტექსტებზე და ადამ სმიტზე, რადგანაც ადამ სმიტს ჰქონდა შესაძლებლობა, ასე ვთქვათ, მათთან ურთიერთობის, როდესაც ის 1760-იან წლებში, 64-66 წლებში იმყოფებოდა ვიზიტით საფრანგეთში, სადაც მას ურთიერთობა ჰქონდა როგორც ვოლტერთან, ასევე ურთიერთობა ჰქონდა ფრანსუა კენესთან, რომელიც გახლდათ ფიზიოკრატების ეკონომიკური სკოლის დამფუძნებელი და მან თავის ეკონომიკური იდეების სტრუქტურირება მოახდინა თავის ცნობილ წიგნში ტაბლო ეკონომიკ, ეკონომიკური ცხრილი, ეკონომიკის სისტემა, ასე ვთქვათ. ფრანსუა კენე გახლდათ ლუი მე-15-ის საფრანგეთის მონარქის მრჩეველი, ის ასევე გახლდათ ექიმი პროფესიით და ამან დიდი გავლენა მოახდინა მის იდეებზეც. ძალიან საინტერესო არის ის, რომ ფიზიოკრატები ასევე გამოდიოდნენ ფრანგული მერკანტილისტური, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს წინააღმდეგ, რომელიც აკონტროლებდა და ფრანგული მერკანტილიზმი კიდევ უფრო განსხვავებული იყო, ვიდრე ინგლისური მერკანტილიზმი. საფრანგეთში ჯერ კიდევ ძლიერი იყო ასევე ფეოდალური, ასე ვთქვათ, ძალაუფლება და მაგალითად საფრანგეთში ჯერ კიდევ არ იყო ჩამოყალიბებული მიუხედავად იმისა, რომ კოლბერტმა თავის დროზე ფრანგული მერკანტილიზმის დამფუძნებელმა ბევრი ცდილობა ჰქონდა მას გარკვეული ერთიანი ბაზარი, შიდა ერთიანი ბაზარი შეიქმნა საფრანგეთში, თუმცა მან თლადეს ვერ მოახერხა ფრანგი, ასე ვთქვათ, ფეოდალური კლასის ძლიერი ძალაუფლების გამო. ფიზიოკრატები ფრანსუა კენე თავის წიგნში გადმოგცემს ადამ სმიტამდე ალბათ ყველაზე სისტემატიზირებულ ანალიზს თანამედროვე პროტოკაპიტალისტური სისტემის, რომელმაც ადამ სმიტამდე ალბათ ის ერთ-ერთი პირველი იყო, რომელმაც გარკვეულწილად განსხვავება მოგვცა შემოსავლების სხვაობებს შორის და გარკვეული კლასობრივი ანალიზი მოგვცა იმ დროინდელი საზოგადოების, მან ერთმანეთისგან გამოყო ანაზღაურებაზე მყოფი ადამიანების, ასე ვთქვათ, ხელფასი, შემოსავალი, მან ასევე ერთმანეთისგან გამოყო რენტაზე დამოკიდებული ადამიანების შემოსავალი, ანუ ასე ვთქვათ, ფეოდალური კლასი და მან ასევე გამოყო წარმოებელი ინდუსტრიული, მანუფაქტურული კლასი. თუმცა ფრანსუა კენეს ანალიზით ყველაზე პროდუქტიული სფერო ეს გახლავთ სოფლის მეურნეობა. ამაზე ასევე დიდი გავლენა მოახდინა იმან, რომ იმდროინდელი ფრანგული საზოგადოება არა იმდენად სავაჭრო საზოგადოება იყო, არამედ მიწადმოქმედება ჯერ კიდევ წამყვანი ეკონომიკური, ასე ვთქვათ, ურთიერთობები და სოციალური სისტემა იყო საფრანგეთში, ამიტომ ამ კონტექსტი დიდი გავლენა აქვს ფიზიოკრატებზეც, თუმცა კლასიკური ლიბერალიზმის, ასე ვთქვათ, დაფუძნებაში მათ ძალიან დიდი გავლენა აქვს. ფრანსუა კენეს ანალიზით სოფლის მეურნეობა იყო ის სფერო, რომელიც იყო ყველაზე პროდუქტიული, რადგანაც პროდუქტიულია ის სფერო, სადაც წარმოიქმნება
სოციალური სიჭარბე, ანუ ნამატი დოლარის სახით. ესე იგი, თუ მაგალითად გამოშვება მთლიანი ეკონომიკის არის 6 მილიარდი, აქედან 5 მილიარდი ეს არის ფრანსუაკენის ანალიზით სოფლის მეურნეობაში, ხოლო 1 მილიარდი მანუფაქტურაში, აქედან ის 1 მილიარდი მანუფაქტურაში ხმარდება იმ აქტივების ჩანაცვლებას, რომელიც საჭიროა შემდგომ წელს მანუფაქტურის სისტემის გასაგრძელებლად, 2 მილიარდი ასე ვთქვათ წარმოებული სოფლის მეურნეობიდან ხმარდება მომავალი წლისთვის გარკვეული ასე ვთქვათ კაპიტალის გადანახვას და საჭირო პროდუქციის გადანახვას, ხოლო დანარჩენი ხმარდება როგორც ხელფასებს, ტექნოლოგიების განახლებას და რაც რჩება ნამატი 2 მილიარდი ფრანსუაკენის ლოგიკით ეს გადაეცემა ქირის სახით ასე ვთქვათ ფეოდალურ კლასს და სწორედ ეს 2 მილიარდი რომელსაც იღებს ქირის სახით, რენტის სახით ფეოდალური კლასი არის ის სოციალური ნამატი, დოლარის სიჭარბე, რომელსაც წარმოქმნის სოფლის მეურნეობის სფერო. შესაბამისად, ისინი იყვნენ პირველნი, რომელთაც საზოგადოება დაყვეს გარკვეულწილად პროდუქტიულ რომელიც შემდგომში ადამ სმიტს აქვს განვითარებული თავის ციკლში, პროდუქტიულ და არაპროდუქტიულ კლასებად. პროდუქტიული კლასი არის ის, ასე ვთქვათ, კაპიტალისტი და დასაქმებული ის მუშა, რომელიც დასაქმებულია სოფლის მეურნეობაში და ქმნის დოლარს. მეორე კლასი ის გახლავთ სტერილური კლასი, რომელიც კავშირშია ამ პროდუქტიულ კლასთან, ეს არის მანუფაქტურული კლასი, ის პროდუქტიული არ არის და სტერილურია, იმიტომ რომ იმდროინდელი ფრანგული მანუფაქტურული სისტემა ვერ აწარმოებდა იმ რაოდენობით ნამატს, რომელიც მოგებას განაპირობებდა. მოგებას განაპირობებდა სოფლის მეურნეობაში ნავაჭრი, ასე ვთქვათ, სოფლის მეურნეობაში წარმოქმნილი სიმდიდრე. ამიტომ იყო ეს პროდუქტიული. და მესამე კლასი ეს გახლავთ მოცლილი კლასი, ასე ვთქვათ, რომელიც სიმდიდრის შექმნაში არ იღებდა მონაწილეობას და ქირით მდიდრდებოდა, ეს გახლავთ ფეოდალური კლასი. ბუნებრივია მიუხედავად იმისა, მათ თავიანთ ნააზრევში ფიზიოკრატებს ლეგიტიმაციის ქვეშ პოლიტიკურად არ დაუყენებიათ ფეოდალური კლასი. თუმცა ფეოდალური კლასი ძალიან კარგად ხვდებოდა, რომ თქვათ მათი ამ ეკონომიკური სისტემის განვითარება მათ ასე ვთქვათ გაქრობას გამოიწვევდა. შესაბამისად, ტურგო, რომელიც ფინანსთა მინისტრი იყო ფიზიოკრატებიდან ლუი მე-16-ის დროს, დიდ წინააღმდეგობებს შეხვდა რეფორმების დროს საფრანგეთის ფეოდალური არისტოკრატიული კლასიდან და შესაბამისად ის 2 წელიწადში მოხსნეს ფინანსთა მინისტრობიდან. ადამ სმიტის წიგნი გამოკვლევა ხალხთა სიმდიდრის ბუნებისა და მიზეზების შესახებ 5 სხვადასხვა წიგნისგან შედგება და ის მეოთხე წიგნში მას აქვს ისტორიული მიმოხილვა ამ მერკანტილისტური ეკონომიკური აზროვნების და ფიზიოკრატების აზროვნების და ის თავაზობს გარკვეულ ასე ვთქვათ შეცდომებს ასევე უსვამს ხალხს იმ შეცდომებს რომელიც ფიზიოკრატებმა დაუშვეს მაგალითად ადამ სმიტის აზრით ფიზიოკრატები ცდებიან იმაში რომ წარმოებლური კლასი ეს არ არის პროდუქტიული კლასი თუმცა ადამ სმიტის დროინდელი საზოგადოება რომელსაც ის აღწერს ინგლისური საზოგადოება ინგლისური ეკონომიკური სისტემა უფრო მეტად ტრანსფორმირებულია და უფრო მეტად ინდუსტრიულია უკვე ვიდრე თქვათ ფიზიოკრატების პერიოდი, როდესაც საფრანგეთში ფიზიოკრატები ამ ეკონომიკურ სისტემას თავიანთ წიგნში აღწერდნენ. ადამ სმიტი არის როგორი შეჯამება აქამდე არსებული ისტორიული პროცესების, რაც აქამდე ახლა ვილაპარაკეთ და აქამდე არსებული ეკონომიკური იდეების, რომელიცაც ეს პროცესები წარმოქმნიდა, ხო? მერკანტილიზმის დასაწყისი იყო სხვანაირი, მერკანტილიზმის შემდგომი განვითარების და მისი ეკონომიკური იდეა იყო სხვანაირი, ხოლო უკვე ფიზიოკრატების ეკონომიკური იდეები უკვე ამ ყველაფრის საწინააღმდეგო იყო. ადამ სმიტი ამ თავის წიგნში თავაზობს ასევე ისტორიის ინტერპრეტაციასაც, ისტორიის მიმოხილვასაც, მისი, ასე ვთქვათ, ინტერპრეტაცია ისტორიის როგორც დასაწყისში ვახსენე, წარმოდგენას გვიქმნის იმასთან დაკავშირებით, თუ მაგალითად გავიგოთ, რატო ხდებოდა სხვადასხვა საზოგადოებებში, იქნებოდა ეს ნადირობაზე დაფუძნებული წარმოების წესი, თუ იქნებოდა ეს მაგალითად შემგროვებლობაზე, ან მიწათმოქმედებაზე, ან მეცხოველეობაზე, მოკლედ ის გვიხსნის რა იყო განმაპირობებელი მთავარი ამ სისტემების ევოლუციის და თავარი მისი აზრით ეს იყო საკუთრება და საკუთრების ფორმები. მაგალითად, სადაც არ არის საკუთრება, ადამ სმიტის აზრით, ის საზოგადოება ვერ შეიძლება იყოს განვითარებული საზოგადოება და იმ საზოგადოებაში არ შეიძლება არსებობდეს ერთგვარი სამოქალაქო მმართველობა. იმიტომ რომ სამოქალაქო მმართველობა ეს არის, ასე ვთქვათ, წარმოქმნილი ძალაუფლება, რომელიც სჭირდება იმ საზოგადოებებში არსებული მისთვის დამახასიათებელი საკუთრების ფორმის დაცვას. მაგალითად, მეცხოველეობის წარმოების წესში უყოფი არსებული საზოგადოებებისთვის საკუთრებას, ასე ვთქვათ, წარმოადგენდა სხულფეხა საქონელი. მეცხოველეობის ტიპის საზოგადოებაში ის იყო სიმდიდრის თავარი, ასე ვთქვათ,
წინაპირობა. ხოლო მიწათმოქმედებაზე დაფუძნებულ საზოგადოებაში საკუთრების მთავარ ფორმას წარმოადგენდა მიწა, შესაბამისად, ვისი საკუთრება ის იყო მიწა, ფეოდალი, ის იყო, ასე ვთქვათ, მის გარშემო იყო აგებული სამოქალაქო მმართველობა. ხოლო კომერციულ სავაჭრო საზოგადოებებში, რომელსაც ადამ სმიტი უწოდებს კულტურულ საზოგადოებას, განვითარების ყველაზე მაღალ საფეხურზე მყოფ საზოგადოებას, ასე ვთქვათ, საკუთრების მთავარ ფორმას წარმოადგენს კაპიტალი და ასე ვთქვათ, წარმოების წესი, კაპიტალი, მიწა და შრომა. შესაბამისად, ვინც ფლობს ამ საკუთრების ამ ფორმას, იმის გარშემო აგებულია მთავარი მმართველობის ასე ვთქვათ სისტემა. ასევე მთავარი, რაც ძირითადი ასე ვთქვათ, ასევე საინტერესო რაც არის სმიტის წიგნში, ეს არის ისტორიის და სოციოლოგიური წარმოდგენები, ასე ვთქვათ, საზოგადოებაზე. და ასე ვთქვათ, ისტორიის შესახებ და სოციოლოგიის შესახებ გარკვეული ასე ვთქვათ წარმოდგენები. სმიტისთვის ადამიანებისთვის ასე ვთქვათ ბუნებრივი მდგომარეობა, საკუთარი ინტერესების მიხედვით მოქმედება და საკუთარი ეგოისტური ინტერესების მიხედვით მოქმედება. შესაბამისად, რომელიც საბოლოო ჯამში უკვე ქმნის საზოგადო სიკეთეს, ხო? მაგალითად, ძალიან ცნობილი ფრაზა, რომელიც შესავალშივე, სადაც ის შრომის დანაწილებაზე საუბრობს, გვეუბნება, რომ ჩვენ მოველით მეთონისგან, ან ყაზბისგან, ან მელუდისგან, იმიტომ კი არ მოველით რაღაცა პროდუქტის შექმნას, რომ მათ უნდათ რომ რაღაცა კეთილი ნება გამოიჩინონ, არამედ მათ საკუთარი გამდიდრების წყურვილი და დაუოკებელი განცდა უბიძგებს მათ იმისკენ, რომ ჩაერთონ ამ ეკონომიკური საქმიანობის წარმოებაში. შესაბამისად, ეს საბოლოო ჯამში ქმნის საზოგადო სიკეთეს. და ამას აი ამ კონკურენციას, თქვათ, რომელიც საბოლოო ჯამში ქმნის, ასე ვთქვათ, ფას, რომელიც არის მთავარი, ასე ვთქვათ, მაკონტროლებელი საზოგადოების ფუნქციონირების, სმიტი უწოდეს შემდგომში უხილავ ხელს. თუმცა, მეორე მხრივ, სმიტი ამ ტექსტში ბევრს საუბრობს ისეთი საზოგადოების შესახებ, საზოგადოებრივი კონფლიქტები, საზოგადოებაში არსებული კონფლიქტების შესახებ, რომელიც ერთი მხრივ ამ პირველ თეზას ეწინააღმდეგება, რომ უხილავი ხელი, ანუ ეს ეგოისტური, საკუთარი ინტერესების მიხედვით ეგოისტური, ასე ვთქვათ, მოქმედება და ეს კონკურენცია ქმნის სოციალურ ჰარმონიას. ეს ერთი მხრივ და მეორე მხრივ ადამ სმიტი ბევრს საუბრობს ტექსტში იმაზე, რომ ადამიანები მოქმედებენ როგორც საკუთარი ეგოისტური ინტერესებით, ასევე ეს ინტერესები დაკავშირებულია მათ სოციალურ კლასთან. და სოციალურ კლასი ადამ სმიტისთვის გამომდინარეობს იმ შემოსავლის კლასიფიკაციით, რა შემოსავლის ანალიზით სრულყოფილი პირველი მოგცა, ასე ვთქვათ, აიღო ფიზიოკრატებიდან და განავითარა ადამ სმიტმა. ეს არის რომ არსებობს კლასი, მუშათა კლასი, რადგანაც ისინი ანაზღაურებად შრომაზე არიან დაფუძნებული, ანუ მათ არაფრით არ შეუძლიათ საკუთარი თავის გადაჩენა, თუ საკუთარი შრომა არ გაყიდეს, ანუ ხელფასი არ აიღეს. ეს ერთი კლასი და ეს კლასი ამ მისი კლასობრივი ინტერესის მიხედვით მოქმედებს. მეორე, ასე ვთქვათ, ტიპი კლასის ადამ სმიტის მიხედვით ეს არის ის კლასი, რომლის შემოსავალიც რენტაზე არის დამოკიდებული, ანუ ფეოდალური კლასი, ხოლო მესამე კლასი ეს არის კაპიტალისტის კლასი, ხო, რომელიც ფლობს წარმოების საშუალებებს. შესაბამისად, ის ბევრს საუბრობს, მთელი გვერდები აქვს მიძღვნილი იმასთან დაკავშირებით, რომ ხშირად ამ კლასის ინტერესები ერთმანეთს ეწინააღმდეგება. აი ციტატა რომ მაგონდება ეხლა მაგალითად, სადაც საუბრობს, რომ როდესაც სხვადასხვა მწარმოებელი ერთმანეთს ხვდება, ისინი ერთმანეთს ესაუბრებიან არა იმის შესახებ, თუ რა მოუტანონ სიკეთეს საზოგადოებას, არამედ იმის შესახებ, თუ როგორ წარმოქმნიან მონოპოლიები, ხო? ანუ ერთი მხრივ, რომელიც შემდგომში იწვევს დაძაბულობას. ანუ ერთი მხრივ ის გვესაუბრება, რომ გარკვეული ჰარმონია წარმოშობს, სოციალურ ჰარმონიას წარმოშობს გარკვეული, ასე ვთქვათ, ეგოისტური კონკურენცია, მეორე მხრივ ის გვეუბნება, რომ საზოგადოება არ არის ჰარმონიული, არამედ საზოგადოება არის კონფლიქტური. ამიტომ, თუმცა ამას ეს რო კარგად გავიგოთ, მნიშვნელოვანია ადამ სმიტის მეორე ტექსტიც, რომელსაც ეწოდება მორალური ეთიკური სენტიმენტები, სადაც ის ამბობს, რომ არსებობენ ეკონომიკურ აქტივობაში ჩართული ადამიანები, რომლებიც მოქმედებენ ეგოისტური პრინციპებით, მაგრამ არსებობს თეორეტიკოსების კლასი, ფილოსოფოსების კლასი, რომელთა მიზანი არის იფიქრონ თუ როგორ უნდა შეიქმნას საზოგადოებრივი სიკეთე. ანუ მათი მორალური ვალდებულება არ არის ეგოისტური პრინციპებით ხელმძღვანელობა. ანუ ის გარკვეულწილად ამ მის მეორე ტექსტში საუბრობს ერთგვარ ემპათიის განცდაზე ინდივიდსა და საზოგადოებას შორის. ანუ ეს არ არის მხოლოდ კონკურენციის და დაპირისპირების სფერო, არამედ ეს არის ემპათიის და სოლიდარობის სფეროც. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, რაც
სმიტში არის ეს გახლავთ მისი ასე ვთქვათ ბუნებრივი მდგომარეობის შესახებ კანონი, სამი კანონი. პირველი ეს გახლავთ ის, რომ ადამიანები მოქმედებენ ეგოისტური ინტერესების მიხედვით ეკონომიკურ საქმიანობაში. მეორე ის გახლავთ ის, რომ ეს ეგოისტური ინტერესების მოქმედება წარმოქმნის ფასს, განაპირობებს ფასს და განაპირობებს შემოსავლების დონეს. ხოლო მესამე წესი, ასე ვთქვათ, მესამე ბუნებრივი წესი, ბაზრის ბუნებრივი წესი სმიტის მიხედვით ეს არის ის, რომ მოგების ნორმა თავად არეგულირებს საბაზრო ურთიერთობებს, ანუ მოთხოვნა მიწოდებას. ერთი მხრივ მიწოდების ინტერესს, ხოლო მეორე მხრივ საზოგადოების ინტერესს არ იყოს მაღალი ფასი. მაგალითად, მას მოყავს ამის დასახასიათებლად ხელთათმანის მწარმოებლის და ფეხსაცმლის მწარმოებელთა შედარება. რომ მაგალითად, თუ მომგებიანი არის კონკრეტულ მომენტში ხელთათმის წარმოება, ეს გამოიწვევს საზოგადოების, იმიტომ რომ მოთხოვნა არის მაღალი, ეს გამოიწვევს საზოგადოების მეტ ინტერესს ხელთათმანზე, რაც ნიშნავს იმას, რომ ისინი არ იყიდნენ ნაკლებს იყიდიან ფეხსაცმელს, იყიდიან მეც ხელთათმას. რაც გამოიწვევს მოგების ზრდას ხელთათმის მწარმოებლის, ხო? მაგრამ ამ ხელთათმის მოგების ზრდა გამოიწვევს სხვა მწარმოებლების დაინტერესებას ამ ბიზნესში ჩადონ გარკვეული ასე ვთქვათ თანხები. და ეს გამოიწვევს ამ სექტორის მოგების ზრდას, ხოლო ფეხსაცმლის მწარმოების სექტორის მოგების ვარდნას, რამე თუ მასზე მოთხოვნა შემცირდება და ფასიც შემცირდება. მაგრამ ეტაპობრივად ეს იწვევს ის, რომ ფეხსაცმლის ინდუსტრიაზე ფასების შემცირება მოგების შემცირებას გამოიწვევს, რაც მის წარმოებას შეამცირებს, რაც ნიშნავს მეტი ადამიანის გათავისუფლებას, მეტი მშრომელის გათავისუფლებას. ის მეტი მშრომელი სმიტის აზრით წამოვა ხელთათმანების ინდუსტრიის სექტორში, რათა თქვათ მწარმოებელმა გაზრდილი მოთხოვნას გაზრდილი მიწოდებით უპასუხოს, ხოლო გაზრდილი მიწოდება რაღაც მომენტში ასე ვთქვათ წარმოშობს ჭარბ მიწოდებას, რაც საბოლოო ჯამში ამ სექტორის პროდუქტებზე ფასების დაცემას გამოიწვევს და საბოლოო ჯამში ბალანსი აღდგება. სმიტის აზრით ეს არის გარკვეული ბაზრის ლოგიკა, რომელიც საზოგადოების ფუნქციონირებას უფრო ეფექტურად და უფრო მარტივად განსაზღვრავს, ვიდრე მანამდე არსებული მერკანტილისტური და პატერნალისტური, ასე ვთქვათ, ურთიერთობები, რომლებიც ახასიათებდა იმდროინდელ ურბანულ ცენტრებს, სადაც მაგალითად გილდიებში ხდებოდა ფასების რეგულირება, ასე ვთქვათ, წარმოების ოდენობის რეგულირება, რამდენი ხელთათმანი უნდა გეწარმოებინა მაგალითად სახელოსნოში თუ სადაც აწარმოებდი მანუფაქტურაში, ამ ყველაფრის რეგულირება და მისი აზრით ეს არის არასწორი და ამას უბრალოდ ადამიანთა შორის საბაზრო ურთიერთობები, რომელიც დაფუძნებულია მათი პირადი გამდიდრების სურვილზე, უფრო იოლად არეგულირებს. თუმცა ხშირად ამ ლოგიკის გამოყენება დღევანდელი გადმოსახედიდან ხდება იმ რთული და კომპლექსური საბაზრო ურთიერთობების განსასაზღვრად, როგორც არის მაგალითად ფარმაცევტულ კომპანიებს შორის კონკურენცია, ან ისეთი ტიპის საბაზრო კონკურენციის დასახასიათებლად, სადაც ინფორმაციული ასიმეტრია მოთხოვნის მხარესა და მიწოდების მხარეს შორის ძალიან მაღალია. შესაბამისად, ამ ტიპის ინფორმაციული ასიმეტრიის პირობებში ბუნებრივია ადამ სმიტის მიერ უხილავი ხელის თეორია, რომელიც მან შექმნა ხელთათმანის მწარმოებელზე, მეთონესა და ყასაბზე, ბუნებრივია ამის შედარება ზოგიერთი ტიპის საბაზრო ურთიერთობებზე არ შეიძლება. რამე თუ ადამ სმიტი ამ შემთხვევაში წერდა არა თანამედროვე საბაზრო საზოგადოების შესახებ, არამედ ადამ სმიტი წერდა იმ მერკანტილისტური და პატერნალისტური საზოგადოების წინააღმდეგ, რომელიც ნელ-ნელა გამოდიოდა ფეოდალური იერარქიული ურთიერთობებიდან. ანუ ადამ სმიტის თეორია იდეაში არის არა თანამედროვე კაპიტალისტური სახელმწიფოს წინააღმდეგ, არამედ ადამ სმიტის თეორია არის ასე ვთქვათ, აბსოლუტისტური მონარქისტული სახელმწიფოს წინააღმდეგ, სადაც აბსოლუტურად განსხვავებული პატერნალისტური დამოკიდებულებები იყო. ასევე ადამ სმიტი ამ თავის წიგნში გვთავაზობს შეხედულებებს თავად სახელმწიფოს შესახებ, მაგალითად ეს ხუთი წიგნისგან შედგება, ეს სამი წიგნი არის გაერთიანებული. მეხუთე წიგნში ადამ სმიტი გამოყოფს სამ ძირითად ფუნქციას, რომელიც მის დამოკიდებულებას
სახელმწიფოს, ახალი ტიპის სახელმწიფოს შესახებ უფრო ნათელს ხდის. პირველი ეს ფუნქცია, რომელიც სახელმწიფოს უნდა გააჩნდეს, ეს გახლავთ მისი გაგებით დაიცვა საზოგადოება სხვა ტიპის საზოგადოებებისგან, დაიცვას ომებისგან და იმ საშიშროებებისგან, რომელიც სხვა საზოგადოებებისგან შეიძლება მიიღოს ამ კონკრეტულმა საზოგადოებამ. მეორე მთავარი ფუნქცია სახელმწიფოს ეს გახლავთ დაიცვას საზოგადოების წევრები თავად ერთმანეთისგან, ანუ გარკვეულწილად უზრუნველყოს გარკვეული სამართლებრივი ადმინისტრირება, ანუ საერთო წესების შექმნას თავად ამ საზოგადოებაში და თავად ამ საზოგადოებას შორის არსებული კრიმინალური კონფლიქტური ურთიერთობები იყოს სამართლიანი თამაშის წესების მიხედვით გადაწყვეტილი. მესამე მნიშვნელოვანი და რაც ხშირად ავიწყდებათ ხოლმე, როდესაც ადამ სმიტზე საუბრობენ დღეს, არის ის, რომ ის სახელმწიფოს მთავარ ფუნქციად მიიჩნევს გარკვეულ სოციალურ როლს. თუნდაც ეკონომიკაში ადამ სმიტი ამბობს, რომ იმ ტიპის ეკონომიკური ურთიერთობები, რომელიც არ შეუძლია ცოდნის ნაკლებობის გამო, ან ფინანსური არამომგებიანობის გამო, ასე ვთქვათ, კონკრეტულ კერძო ეკონომიკურ აქტორს, ეს როლი, რომელიც არის მნიშვნელოვანი, უნდა აიღოს თავად სახელმწიფომ. ასევე ადამ სმიტი ძალიან ბევრს საუბრობს წიგნის ბოლო ნაწილში საყოველთაო განათლების სისტემის შესახებ. წიგნის დასაწყისში ის ბევრს გვესაუბრება შრომის დანაწილების შესახებ. შრომის დანაწილება, როგორც საერთაშორისო შრომის დანაწილება, რომელიც წარმოქმნის აბსოლუტურ უპირატესობას სხვა სახელმწიფოებთან და ამიტომ საზოგადოებამ უნდა აწარმოოს ის დარგები, რომელშიც მას აქვს აბსოლუტური უპირატესობა, რომელიც შემდგომ დევიდ რიკარდომ შედარებით უპირატესობის თეორიაში გარდაქმნა, რომელსაც ჩვენ აუცილებლად შევეხებით შემდგომ ლექციებში. მაგრამ ადამ სმიტი ამბობს, რომ შრომის დანაწილება რამდენადაც იწვევს განვითარებას და სიმდიდრის წარმოქმნას, პროცესის განვითარებასთან ერთად იმდენად ვიწრო ხდება შრომის დანაწილება, რომ ადამიანებს ერთი და იგივე საქმიანობის გაკეთება უწევთ მთელი ცხოვრების მანძილზე, რაც მათ ინტელექტუალურ დეგრადაციას შეიძლება იწვევდეს. ამიტომ ადამ სმიტი მიიჩნევს, რომ ძლიერი საყოველთაო განათლება, თანაბარი განათლების ხელმისაწვდომობა, ასე ვთქვათ, ჩვენი თანამედროვე ტერმინოლოგიით, არის აუცილებელი და სახელმწიფოს ძირითადი სოციალური ფუნქცია, რათა მოხდეს ერის ინტელექტუალური, ასე ვთქვათ, თანაბარი განვითარების უზრუნველყოფა. ამ წიგნზე კიდე ბევრი რამის საუბარი შეიძლება, თუმცა თუ ჩვენ გვაინტერესებს როგორი იყო კაპიტალიზმის დაბადება და განსაკუთრებით როგორი იყო ყველაზე წინწასული ასე ვთქვათ, სავაჭრო ურთიერთობებით და კაპიტალისტური საქმიანობით დაწინაურებული ინგლისი, ბრიტანეთი 19-18 საუკუნეში ჩვენ აუცილებლად უნდა წავიკითხოთ ადამ სმიტის ეს წიგნი, რომელიც როგორც იმდროინდელი ეპოქის, იმდროინდელი ბრიტანული საზოგადოების შესახებ ნათელ წარმოდგენას გვაძლევს, ასევე ძალიან საინტერესო ისტორიული ინტერპრეტაციას გვთავაზობს ფულის წარმოშობის შესახებ, იმის შესახებ თუ რა ქმნის ღირებულებას. ადამ სმიტი გამოყოფს, რომ არსებობს საბაზრო ფასი, მაგრამ არსებობს ასევე ბუნებრივი ღირებულება პროდუქტის, რომელიც დამოკიდებულია იმაზე თუ რამდენად სარგებლიანია ეს პროდუქტი საზოგადოებისთვის, მას მოყავს შედარება ალმასსა და წყალს შორის. მიუხედავად იმისა, რომ წყალი უფრო მეტად ღირებული და სარგებლიანი ადამიანისთვის და საჭირო რამ და ალმასი თითქმის არაფერში შეიძლება არ დაჭირდეს ადამიანს, ალმასის ფასი არის ბევრად უფრო მეტი, ვიდრე მაგალითად წყლის ფასი. და ადამ სმიტი ამაზე საუბრობს, რომ არსებობს საგანთა უმრავლესობა, რომლის სარგებლიანობის ღირებულება უფრო მეტად ბევრია, ვიდრე მისი საცვლელი ღირებულება. და არსებობს საგნები, რომელთა სარგებლიანობის ღირებულება თითქმის არაფერია, მაგრამ მისი საცვლელი ღირებულება არის ძალიან დიდი. წყლის ღირებულება, საჭიროების სარგებლიანობის ღირებულება ძალიან მაღალი, მაგრამ წყალზე ვერაფერს ვერ გადაცვლი. მაგრამ ალმასი, რომელიც სარგებლიანობის ღირებულებით დაბალია, მისი საცვლელი ღირებულება იმდენად მაღალია, რომ მისი მეშვეობით შეიძლება ბევრი საგანი მოიპოვო. თუ რატომ ხდება ესე, ადამ სმიტი ამას ხსნის შრომის ღირებულების თეორიით, რომელიც ადამ სმიტს ბოლომდე განვითარებული არ აქვს, თუმცა ის არის ერთგვარი საწყისი, სადაც შემდგომში უკვე დევიდ რიკარდო და შემდგომში უკვე კარლ მარქსი ცდილობს ამ თეორიაზე დაფუძნებით ახსნას იმ საგანთა ღირებულება, რომელიც ჩვენს გარშემოა და რომელსაც ჩვენ მოვიხვალთ კაპიტალისტურ ურთიერთობაში. ორი მთავარი რამ, ადამ სმიტი არის წყარო ორი ძირითადი ინტელექტუალური ხაზის შემდგომ ეპოქაში. ეს ხაზი ეს არის ეკონომიკური იდეების თეორია, რომელიც ამბობს, რომ საზოგადოება ეს არის კონფლიქტური, მასში არსებული საზოგადოებები კონფლიქტში ერთმანეთთან მათი კლასობრივი ინტერესის მიხედვით და ადამ სმიტმა ეს კლასობრივი ინტერესი მათი შემოსავლების მიხედვით
განავრცო და არის მეორე ინტელექტუალური თეორია, სარგებლიანობის თეორია, რომელიც ამბობს, რომ საზოგადოება ჰარმონიულია. აი ეს არსებული კონკურენცია არც საზოგადოებაში ამ ეგოისტური ბუნებიდან გამომდინარე განაპირობებს საბოლოო ჯამში საჯარო სიკეთეს. აი თუ გახსოვთ მე ლექციის დასს ვიხმარე ბერნან მანდევილის წიგნი, კერძო ცოდვები საჯარო სიკეთე. ერთგვარი განვრცობა ადამ სმიტში. დიდი მადლობა, იმედი მაქვს ეს ლექცია საინტერესო იყო და იმედი მაქვს გარკვეული წვლილი შევიტანე იმ мотиваციაში, რომელიც თქვათ ამ წიგნს თქვენ წაგაკითხებთ. ძალიან დიდი მადლობა. შევხვდებით შემდეგ ლექციებზე.